მოგესალმებით, ვიფასო მეგობრებო. უპირველეს ყოვლისა მინდა გითხრათ, რომ ამ დარბასთან მაქვს პერსონალური დამოკიდებულება, შეიძლება სხვებსაც. ცოტა ვერ ვცნობ, ძალიან დიდრულად გამოიყურება იმასთან შედარებით, მე რომ ახსოვს. მე მახსოვს, აქ პარლამენტის სხდომები მიმდინარეობდა 92 წელს და ჩვენი ფრაქცია იყო აი ამ მიმართულებით სადღაც. ისე ხანდახან აქით რომ გამომეკცეს, მზერა არ გაგიკვირდეთ. ხოლო ახ სადაც მე ვარ ახლა, აქ ცოტა ამაღლებული ადგილი იყო და შევარნაძე იჯდა და კიდე აქ მოხდა ცნობილი ისტორიული მოვლენა, ბორჯომირო შეასხეს ქართველმა პოლიტიკოსებმა ერთმანეთს, ასე რომ ხატრულ ამბებთან დაკავშირებული ადგილია. კიდევ ერთხელ მოგესალმებით და შეგახსენებთ, დღეს ჩვენ ვილაპარაკებთ ხატრული ლიტერატურის ძალაზე და შევეცდებით ჯერ დავამტკიცოთ, რომ ასეთი რამ არსებობს, რომ ხატრულ ლიტერატურას ძალა აქვს და მერე ვთქვათ, როგორი არის ეს ძალა, რა ხასიათის არის ეს ძალა. ჯერ ვთქვათ ყველაზე მთავარი რამ. კაცობრიობის ისტორიაში ჩვენ არ ვიცნობთ მომენტს, როდესაც არ იყო მხატვრული ლიტერატურა. ასეთი ისტორია ჩვენ არ ვიცით. თუ კი ჩვენ რამე ვიცით კაცობრიობაზე, ძირითადად ვიცით იმიტომ, რომ იყო მხატვრული ძეგლები. და ძალიან ხშირად ჩვენ ისტორია არ ვიცით, სამაგიეროდ გვაქვს მხატვრული ძეგლი. გეტყვით პირველ მაგალითს. თქვენ იცით, რომ მე-19 საუკუნემდე ჩვენ წარმოდგენა არ გვქონდა თუ რომელი არის მხატვრული ლიტერატურის პირველი ძეგლი. ჩვენ გვეგონა, რომ პირველი დიდი ძეგლები არის ილიადა, ოდისეა და იწყება ასე ვთქვათ მხატვრული ლიტერატურა დიდი ძეგლებით, სადღაც ძველი საქართველოსთვის მე-18 საუკუნეებიდან. რა თქმა უნდა, მანამდე არსებობს ლიტერატურის ჩანაწერები გვაქვს, მაგრამ არეწინოს არავის, ყველას ერთი ძალა არ აქვს და ძალის მიხედვით ვანგარიშობდით, რომ ბერძნები იწყებენ მსოფლიო ლიტერატურას. ვითარება შეიცვალა მე-19 საუკუნეში, როდესაც სრულიად შემთხვევით აღმოჩნდა გაცილებით უფრო ძველი ლიტერატურული ტექსტი, რომელსაც დღეს შესანიშნავად ვიცნობთ, განსაკუთრებით კარგად ვიცნობთ ჩვენ ქართველები, ვინაიდან გვაქვს გაგიკვირდებათ და რამდენიმე მაღალხარისხოვანი თარგმანი ერთი დიდი ძეგლისა, რომელსაც ჰქვია გილგამეშის ეპოსი. გილგამეშის ეპოსი, როგორც გითხარით, მე-19 საუკუნეში აღმოჩნდა. მას ლიტერატურის ისტორიაზე გავლენა არ მოუხდენია პირდაპირი, იმიტომ რომ ნაპოვნი არ იყო. მაგრამ შემდეგ, რაც აღმოჩნდა, დაიწყო ამ გავლენის მოხდენა და მერე დავინახეთ, რომ თურმე ჰქონია რაღაც გავლენა, რომელსაც მანამდე უბრალოდ ვერ ვხედავდით, იმიტომ არ ვიცოდით ამ ძეგლის არსებობა. გავლენა რომ ჰქონია, იქიდან ვიცით, რომ ბიბლიაში აღწერილი წარღვნა თითქმის სიტყვასიტყვით იმეორებს წარღვნას აღწერილს გაცილებით უფრო ადრინდელ ძეგლში, რომელიც აღმოვაჩინეთ ერთ-ერთ ფირფიტაზე. და ფირფიტების პოვნის ისტორია იყო თავისთავად საინტერესო რამ და ჩვენ მყავს მსოფლიო დონის ექსპერტი მაქს პეროში, ბატონი ზურაბ კიკნაძე, რომელმაც ორი თარგმანი გაგვიკეთა, ერთი სამეცნიერო ზუსტი, ისეთი როგორც მეცნიერება სჭირდება, ხოლო მეორე ფრიად-ფრიად განსხვავებული მხატვრული, ისეთი რომელმაც დაამშვენა ძვირფასი და მნიშვნელოვანი ქართული ლიტერატურა თავისი სიმაღლით, იგი არ ჩამორჩა ორიგინალურ ძეგლებს. რა ვიცით გილგამეშის ეპოსიდან? ჯერ ერთი ვიცით, რომ იყო ასეთი მეფე გილგამეში, რომელიც, რა თქმა უნდა, არ გვეცოდინებოდა ეს ეპოსი რომ არ იყოს. მერე ვიცით, რომ მასზე შეიქმნა თხზულება ძალიან ძველ დროში და შეიქმნა ეს თხზულება ძალიან ძველ ენაზე, სადაც ისტორია საერთოდ დაიწყო შუმერში, იქ შეიქმნა პირველი ლიტერატურული ძეგლები. ამის შემდეგ ეს ძეგლები
თავმოყრილი იქნა უკვე სხვა ცივილიზაციის მიერ სხვა ენაზე იმავე ტერიტორიაზე. ეს ის ტერიტორია ერთმანეთს რომ ედავებიან დღეს ძვირფასი, ძველი, ტომები, ასირიელები, ქურთები, არაბები, სხვა ტიპის სემიტები, ხანდახან მოსული ხალხებიც და სხვადასხვა. ეს გახლავთ თანამედროვე ერაყის ტერიტორია, ეს გახლავთ ორი ღვთაებრივი მდინარის ტიგროსისა და ევფრატის და ამ მდინარეების გარდა ამ მდინარეების ტოლფასი, არხების მთელი სისტემა და სახელმწიფო შუმერი. ის ლაპარაკობდა და წერდა თავის მშობლიურ ენაზე, ოღონდ წერდა დაახლოებით ისე ხანდახან ადარებენ რუსულ ბილინებს. არ ვიცი, რამდენად კარგად იცნობთ რუსულ ბილინებს, მათ ახასიათებს თავის ებურება, ერთმანეთთან არ აქვთ მაინდამაინც მყარი კავშირი. და ასე ვთქვათ, ბილინა დაიწყო, ბილინა დამთავრდა და ახალი ბილინა ისე დაიწყო, ძველი არ გაითვალისწინა. ასეთი იყო შუმერული ეპოსიც. ოდესღაც ასეთი ეპოსი ჰქონდა ჩვენც. მე უამრავი ტექსტი ვიცი ფშავში ჩაწერილი, რომელიც ასეთ ხასიათს ატარებს. მაგრამ ერთ ჩვენიერ დღეს, ოდესღაც მოვიდა უფრო სისტემური ხალხი, აკადურ ენაზე მწერალი ხალხი, ოდესღაც ასირიელები გამოცხადდნენ, მაშინ მოხდა ასეთი ამბავი, ჩაწერილი იქნა ხელახლა და გამთლიანდა ის, რაც მთლიანი არ იყო და მივიღეთ ის ძეგლი, რომელიც ახლა გვაქვს. ძეგლი, რომელიც ახლა გვაქვს, კაცმა რომ თქვას, ძველი წელთაღრიცხვის მე-17 საუკუნისაა, თუმცა მასში ასახული არის ძველი წელთაღრიცხვის 21-ე და 23-ე საუკუნის ამბები. შესაბამისად, ჩვენს წინაშეა უძველესი ხატრული ტექსტი, უძველესი ხატრული სახეები, რომელსაც პირველსავე ძეგლს აქვს ძალა, იმიტომ რომ ადამიანმა ამ ძეგლის მიხედვით დაიწყო მეტად უცნაური სიკეთის ძებნა. მე-20 საუკუნეს ყავდა ერთი უზარმაზარი მწერალი, რომელიც იმის გამო, რომ არავის არ გავდა და იმის გამო, რომ პრინციპულად არ წერდა სკელტანიან წიგნებს, შეუმჩნეველი დარჩა ნობელის კომიტეტს. მე-20 საუკუნის ალბათ ყველაზე დიდი მწერალი, ნობელის კომიტეტს არც არასოდეს არ განუხილავს პრემიასთან დაკავშირებით. შეიძლება იმიტომ, რომ მემარჯვენე იყო, რაც ნაკლებად დამახასიათებელი იყო მისი ქვეყნისა და მისი კონტინენტისთვის, სამხრეთ ამერიკელი გახლავთ. შეიძლება იმიტომ, რომ ესპანურ ენოვანებს ბევრს დაურიგეს, უფრო კომუნისტებს, ვიდრე მემარჯვენეებს, ვერ გეტყვით. ნობელის კომიტეტი მოგეხსენებათ, ვალდებული არ არის რამე აგვიხსნას, მაგრამ ის ამბავი ბორხეს, რომ ეს პრემია არ აქვს, ძალიან ბევრს ამბობს ამ პრემიის შესახებ. Ну ახლა ის ამბავი, რომ ბევრ ვინმეს არ აქვს კიდევ და პირველი პრემია ლევ ტოლსტოის მაგივრად სიული პრუდომს მომიცეს, ასევე რაღაცას ამბობს, მაგრამ ვაპატიოთ, კარგი პრემია მაინც ჩვენ არ ვიტყოდით უარს, ჯერჯერობით არ აგვაქვს მოგეხსენებათ და აგერ ქშურს ბელორუსს გაუჩნდა, ასე ვთქვათ, ყოფილი საბჭოთა ქვეყნებიდან, რუსების გარდა უკვე სხვაც გამოჩნდა, ვისაც აქვს ლიტერატურის დარგში. ბორხესმა თავის დროზე თქვა, რომ სულ არსებობს 4 სიუჟეტი. და ერთ-ერთი სიუჟეტი, მისი აზრით, არის განძის ძიება. ეს სიუჟეტი ჩვენთვის არის ძალიან კარგად ნაცნობი, იმიტომ ჩვენ სამშობლოს ეხება, სადაც უნდა ნახოთ თქვენ სიტყვა კოლხეთი, კოლხის ამ კოლხი და რამენაირი ფორმით, რომელ ლექსიკონშიც უნდა ნახოთ, უნდა იცოდეთ, რომ იქ ბერძნული და საკუთრივ იმენის ფორმებს, რა ენაზეცაა სტატია დაწერილი, მიმატებული ექნება ქართული სიტყვა კოლხეთი. იმიტომ რომ ეს ჩვენი სამშობლოა, ეს თემა მსოფლიო მიცის, რომ ჩვენ ვართ კოლხეთის მემკვიდრეები. და აი ეს კოლხეთი, რომელიც ასეთი მნიშვნელოვანი არის მთელი მსოფლიოსთვის, და ჩვენთვისაც უნდა იყოს თითქოს მნიშვნელოვანი, და ერთი 10 არქეოლოგი ახლა უნდა ეძებდეს სად არის და სად უნდა ვიპოვოთ, მაგრამ არც ერთი არ ეძებს, იმიტომ რომ ჯერჯერობით ასეთი ინტერესი ჩვენში არ გაჩენილა. ეს კოლხეთი არის იმ ეპოქისა, რა ეპოქიშიც იწერებოდა ის ძეგლი, რომელზეც მე თქვენ გელაპარაკებით, ანუ
მაგ პერიოდშიც ძველი წელთაღრიცხვის მე-17-მე-13 საუკუნეებში, როდესაც ძველი კოლხეთი აყვავებას აღწევს ბერძნული მითების მიხედვით, ყოველ შემთხვევაში მედე არის სადღაც მე-13 საუკუნე, მაგ პერიოდში ის ძეგლი იწერებოდა და კოლხეთისადმი რაც იყო ინტერესი და კოლხეთში რომ გამოემგზავრა ხალხი და ოქროს საწმის რომ ეძებდა, ეს ის სიუჟეტია, რომელიც მაგ დროს, როგორც ჩანს, ერთადერთი სიუჟეტია მხატვრული ლიტერატურის. განძის ძიება. ჩვენ შემთხვევაში ეს იყო ოქროს და ცოდნის და საწმისის ძიება, ხოლო ძველ შუმერულ ტექსში ეს იყო უკვდავების ძიება. ასე რომ პირველი მხატვრული ძეგლი კაცობრიობის ისტორიამ რაც დააფიქსირა, არის ადამიანის მიერ უკვდავების ძიების ძეგლი. და მინდა გითხრათ, რომ პირველ კითხვაზე პასუხიც მაქ არის ჩადებული. რა აზრი აქვს და რა ძალა აქვს მხატვრულ ლიტერატურას, პასუხი არის ეს. დიახ, პირველივე ძეგლმა თქვა, რა არის მხატვრული ლიტერატურის დანიშნულება. მხატვრული ლიტერატურის დანიშნულება უკვდავების ძიება. ხლა თქვენ მეტყვით, რომ წავიკითხავ, ერთი დღეც არ მომემატება და განსაკუთრებით ახალგაზრდები გამოჩნდნენ, რომელთაც უკვე მეცნიერულად იციან, რომ კითხვა მავნეა. განსაკუთრებით მხატვრული ძეგლის კითხვა, რომ იგი დროის უაზრო ფლანგვა, რომ არსებობს და მათ შეუძლიათ ეს ძალიან სერიოზულად ამტკიცონ. ადრე ეს არ იქლებოდა ასე იოლ საქმეთ, იმიტომ თავზე წამოარტყამდა რომელიმე კარგი მასწავლებელი და დამთავრდებოდა ეს ლაპარაკი ამით, მაგრამ ახლა ბავშვები ძალიან დარწმუნებული არიან, რომ იციან რას ამბობენ. და ჩვენ გვიწევს ახსნა იმისი, რაც ადრე გვეგონა, რომ ასახსნელი არ იყო, მაგრამ გვიწევს და ძალიანაც კარგი, რომ გვიწევს. ჩვენც უნდა ვიცოდეთ, რომ ის ირაციონალური დამოკიდებულება გამოგონილი სამყაროსადმი, რაც აქამდე გქონდა, გასაძლიერებელია და რაციონალური ახსნა არის მოსაძებნი. პირველი პასუხი ჩვენ ვიცით. როგორც კი ლიტერატურა დაიბადა, იმ წუთას ყველაზე მთავარი გააკეთა. უკვდავების ძიება დაიწყო. მაგრამ ეს იქნებოდა ბორხესისთვის დიდი გამართლება, იმიტომ რომ მან მართლაც იწინასწარმეტყველა ეგეთი რამ, რომ ლიტერატურაში ეგ იქნება ერთ-ერთი ძირითადი თემა. სულ 4 სიუჟეტია, ახლა ვეგეთქვით რამდენი, ბორხესის აზრით რა თქმა უნდა, ვიღაცა იქნის 17, ყველაზე ბევრი დაითვალეს 33, მაგრამ 34-ს ვერ იპოვის ვერავინ ვერასოდეს, ისე როგორც ჩემი აზრით 4-ზემეც ვერავინ ვერ იპოვის. ეს სიუჟეტებია. ალყა შემორტყმული ქალაქი, რომელმაც იცის, რომ იგი დაეცემა. სიუჟეტი, რომელსაც კარგად იცნობთ ჰომეროსის ილიადიდან. განძის ძიება. უამრავი ნაწარმოებია, მათ შორის ის, რომელზეც მე ვილაპარაკე, ის ორი, არგონავტიკა, ნებისმიერი, ყველანაირი მედეა, რომელსაც კიდე დაწერს ვინმე და კიდე უამრავი ნაწარმოები, რომელშიც განცეძიებენ. სახლში დაბრუნება, თემა ოდისეასი, თემა სამოსელი პირველის, რა ვიცი, ბევრი ძეგლი ლაპარაკობს ამაზე. და მეოთხე, ღმერთის სიკვდილი, ყდელა, სხვა ნაწარმოები, რომელიც კი თქვენ გაგიგიათ, რომელიც პერსონაჟის სიკვდილით თავდება, იმეორებს მითოსურ ღმერთის სიკვდილის ამბავს. ღმერთის თვითმკვლელობაა, კაცმა რომ თქვას, აღდგენადი ღმერთების ამბავი, რომ მოკვდებიან და რომ გაცოცხლდებიან. ეს არის ლიტერატურის ძირითადი გასართობი, იმიტომ რომ თქვენ ყველა მიცით, რომ ანა კარენინა მკვდარია, მაგრამ წიგს რო ხელში იღებთ, იგი ცოცხლდება თქვენს ხელში, იქვე ჩაგაგდებათ ხელში თუ მიხვალთ ბოლომდე და მერე ისევ გაცოცხლდება, როგორც კი ხელს მოკიდებთ. ეს საოცრება ულამაზესად აღწერა ჩვენმა თანამემამულემ, გერმანულენოვანმა მწერალმა გივი მარგველაშვილმა, რომელმაც დაწერა რომანი მუცალი, რომელშიც მუცალი, ალუდას მიერ მოკლული, ყოველ დღე ცოცხლდება და მირბის იმ ადგილას, სადაც ალუდამ უნდა მოკლას. ეს ძალიან საინტერესო სახე არის იმისი, თუ პერსონაჟი როგორ ერთგულობს წერილის ამ შემთხვევაში ვაჟა-ფშაველას იდეებს. ერთი სიტყვით, პირველსავე ნაწარმოებში ჩვენ გვაქვს პირველი სიუჟეტი, ძიების სიუჟეტი,
მაგრამ ეს ნაწარმოები არ არის მარტო უკვდავების ძიებაზე. რაც მთავარია, იგი წარუმატებლად თავდება. ადამიანი ვერ პოულობს უკვდავებას. თუმცა იქვე გვეუბნებიან, რომ ვიღაცამ ეს იქვე იპოვა, ეს ადგილი დაკავებულია. უთანაფიშთიმდა მისმა ცოლმა, მისმა მეუღლემ დაიკავეს ეს ადგილი. ეს ადგილი ეკუთვნოდა ერთადერთ ადამიანს, წარღვნის მერე გადარჩენილ ადამიანს, იქაურ ნოეს, ასე ვთქვათ, რომელმაც დაიმკვიდრა ეს ადგილი და რომელსაც ღმერთებმა აჩუქეს უკვდავება მეუღლესთან ერთად. აი იქ რო აღმოჩნდა გილგამეში ხანგრძლივი მოგზაურობის შემდეგ და ძალიან მნიშვნელოვანია რატომ მოუნდა უკვდავება, იმიტომ რომ ეს სწორედ ხატრული ძეგლი არის და ხატრულად არის ეს აღწერილი, ისე თურმე რო დაიბადები ეგრევე უკვდავება კი არ მოგინდება. ჯერ უნდა მოკვდე უკვდავება რომ მოგინდეს. გილგამეში დასჯილი გმირია, ღმერთებმა დასაჯეს თავხედობისთვის, როგორც იციან ხოლმე გმირებმა, ძალიან მაღლა-მაღლა ადიან ხოლმე და ზემოდან იყურებიან, ამპარტავანი გახდა, ძალიან გათავხედდა და ბოლოს და ბოლოს ქალღმერთს არა მარტო უარი უთხრა ქმრობაზე, რაც წარმოუდგენელი დაუშვებელი რამ არის, ჩვენში ქართული ოცნება რო შემოგთავაზებს თანამდებობას, მაგაზე უარის თქმა იკლება, უკვე დიდ უბედურებად ხო წარმოიდგენიათ, ქალღმერთმა იშთარმა აკადურად და ინანამ შუმერულად შესთავაზა ცოლობა და ამან ყოფილი ქმრები დაუთვალა და უთხრა აბა რომელი იყო ბედნიერი და რა გინდა ჩემსგან გააკეთო, მეშვიდე ქმრად მიყავდა, წინა ექვსის ბედი გაახსენა და ეწყინა ქალღმერთს მიმართა დანარჩენ ღმერთებს, რომ წარსული გამახსენაო, დამწყევლაო, რაები მითხრა, რაები მაკადრაო და დასაჯეთო. და ღმერთებმა დასაჯეს, მოულინეს ღვთაებრივი ხარი. ზურაბ კიკნაძის სასახელოდ უნდა ითქვას, რომ ეს სახე, ღვთაებრივი ხარის სახე, მან თარგმნა როგორც ღვთაებრივი მოზვერი. თქვენ მეტყვით რა მნიშვნელობა აქვს, ახლა ხარი იქნება თუ მოზვერი. მე ვგრძნობ რა მნიშვნელობა აქვს. ზრდადი ძალა. მოზვერს რომ მოერევი, მე ხარი მოვა. და მოერივნენ, მოერია, მეგობარი ხავს, გახსოვთ ალბათ ყველას, ენქიდუ მეგობარია. და ერთად მოერივნენ, ის კი არა მოგლიჯეს ბეჭი და ღმერთებს ესროლეს, საერთოდ აიგდეს თავი გმირებმა, იმიტომ რომ მანამდე რაც ჩაიფიქრეს ერთად ყველაფერი განახორციელეს. ასთავარია ხუმბაბა მოკლეს, რომელსაც შვიდი სიცოცხლე ჰქონდა. ეს პატარა ბავშვები აქტუანებული არიან ხოლმე ძეგლებით, როგორიცაა მაგალითად ჰარი პოტერი და არაფერი არ არის ცუდია მასში. მეც მომწონს ჰარი პოტერი, ოღონდ მინდა იცოდნენ ბავშვებმაც და გამოცემლებმაც, რომ ჰარი პოტერის ავტორი განათლებული ქალი გახლავთ და წარმატებით გაძარცვა განსაკუთრებით ძველი ლიტერატურა და უძველესი ლიტერატურა. მაგალითად გილგამეშიანთან აიღო შვიდი ცხოვრების იდეა. შვიდი სიცოცხლე რო აქვს რომელიღაცას და ხორუგვები რო აქვს, ეს სულ სიტყვა სიტყვით არის მოპარული, თავის ხორუგვებიანად, თავის ადგილებიანად, სადაც სიცოცხლის დამალვა შეიძლება ყველანაირად მიუთითებლად, რა თქმა უნდა, მაგრამ არავინ არ ღელავს ამაზე. ყოველ შემთხვევაში ძველი შუმერები არ ღელავენ და მათი სავარაუდო ნათესავები ქართველებიც, რომელსაც იცით, ჩვენ გვყავდა ერთი მეცნიერი სახიობი, რომელიც ამტკიცებდა, რომ ქართველები შუმერები არიან, იმიტომ რომ მეგრულში და შუმერულში მარილი არის ჯიმუ და დამთავრებული ამბავია. გარკვეულია ეს საკითხი. ეს ისეთივე ლამაზი მითი იყო, როგორც ჩვენი და ბასკების ნათესაობა, ჩვენი და პელასგების, ჩვენ ყველას ნათესავებად, სადაც საჭიროა და ვინც საჭიროა. უბრალოდ მერე ქართულ ლიტერატურაში გამოჩნდება წერალი და იტყვის, ჩვენ უპატრონო ხალხი ვართ, ჩვენ უნათესავო ხალხი ვართ და ძალკე მაგაზე ვტირით, როგორც არის. მაგ საკითხს მე დაუბრუნდები თქვენის ნებართვით. ახლა კი შეგახსენებთ, რომ უზარმაზარი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ გილგამეშმა და ენქიდუმ ღმერთებს რომ შეურაცხყოფა მიაყენეს და ღმერთებმა რომ გადაწყვიტეს გილგამეშის დასჯა, მათ მოიფიქრეს ეს სასჯელი.
დღეს ჩვენ ვიცით კარგად, უკვე სისასტიკეში, საჟილში და ასეთებში გარკვეული ვართ. დღეს ჩვენ ბავშვებმაც კი იციან, რომ თუ მიუჯი ვიღაცას თავის მოკვეთა, შენ თვითონ უნდა მოკვეთო. აგერ ისწავლე შვიდი სეზონი, მაგას უყურეს და გაერკვნენ, რომ ეს ასე ყოფილა. ანუ მორალური პასუხისგებლობაა, თუ მიუსაჯე, შენ ვერ უნდა ქნა. მამაჩემი მოსამართლე იყო და ეგრე უნდა ყოფილიყო, რომ მიუჯი და თვითონ უნდა ექნა და რამდენს მიუჯი და იმასაც ნახავდი, კეთილი ადამიანი იყო ძალიან, მაგრამ რაღაცნაირი საჟილები გამოტანილი ექნებოდა, იმიტომ რომ ისეთ დროს იყო უზენაეს სასამართლოს თავმჯდომარე. ამას ყველაფერს იმიტომ მოგახსენებთ, რომ შუმერში, როდესაც დასჯა განუზრახეს ღმერთებმა, მათ მოიფიქრეს საჟილის ყველაზე საშინელი ფორმა. ყველას გონია, რომ საჟილის უმძიმესი ფორმა არის სიცოცხლის წართმევა. ეს არ არის მართალი. სიცოცხლის წართმევა ადვილია. ადვილი საჟილია. აი ცოცხლა დაწვა ცოტა უფრო ვარესია. ამიტომ არის, რომ ერთ ცნობილ ფილმში, რომელიც მე უკვე ვახსენე, რო იწმის კაცი და იტანჯება, ვიღაცა კეთილმა ის არის გაუქანაში გულში და მოკლა და ამაზე კარგს რასიზამდა კეთილი საქმეა. გაცილებით უფრო მძიმე საჟილიც არსებობს. და აი მოიფიქრეს, როგორ უნდა დასაჯო გილგამეში. გილგამეში თუ გინდა დასაჯო, მას თავისი ნახევარი, თავისი ძმა, თავისი შეძენილი, ყველაფერს რო ნიშნავს, ისეთი ენქიდუ უნდა მოუკლა. ძალიან კარგად გაიაზრეს, ძალიან, იმდენად ღრმად, რომ მოკვდა ენქიდუ, ეს იყო თითქოს პირველი სიკვდილი დედამიწაზე. ისეთი გაოგნებული არის გილგამეში. განსაკუთრებით ძლიერია მაგ ადგილას ქართული თარგმანის. უნდა გითხრათ, რომ ის ტყუილად არ ვამბობ ამას, ძალიან ძნელია ასეთი ძეგლის თარგმნა, მით უმეტეს იქვე გაქვს სამეცნიერო თარგმანი და ნახეთ იქ რა პოტენცია შეიცავს. ძალიან ძნელი იყო იქიდან იმის გაკეთება, რაც თავის თავს გაუკეთა ზურაბ კიკნაძემ. ეს ნამდვილი გმირობა მანამდე, ეს ძეგლი მიხაკო წერეთელმა თარგმნა. გაცილებით ადრე ჰქონდა ქართულად, ვიდრე იყო ფრანგულად, რუსულად, გერმანულად. ესეც აღსანიშნავი ამბავია, ჩვენი ინტერესის ამბავია. ეხლა ძველი დრო რო იყოს, რომელიმე პრეზიდენტი მადლობას მეტყო და ნათესავი იყო მიხაკო წერეთლის მოგეხსენება, ბებია გავს წერეთლისგან. ჩაუვა ეს ამბავი კიევში და გაუხარდა ალბათ, რა ვიცი, თვითონ გილგამეში წაკითხული რო არ აქვს, ნათქვამია ჩემთვის. არც წინაპრის თარგმანი აღელვებდა მაინდამაინც. უნდა გითხრათ, რომ სამაგეროთ უნდა წაეკითხა, იმიტომ რომ მაღაზია ზუსტად, როგორ ხდება ხოლმე ადამიანის დასჯა. შენ კი არ წაგართმევენ ამას. სხვას წაართმევენ და ის დაგწყდება. როგორც კი მიხვდები, რომ სხვა შენთვის, შენზე უფრო მნიშვნელოვანია, ე მაშინ წაგართმევენ. გილგამეში თავიდან სვანაერი კაცი იყო. როგორი კაცი იყო? პირველი ღამის უფლების კაცი იყო. ყველა თვალსაჩინით. აი ეს რაც არის, რა ქვია, ius prime noctis, ანუ პირველი ღამის უფლება, ეს ქონდა ფილოსოფიად ქცეული. ყველაფერი პირველი მისი იყო. პირველი მოსავალი მისი იყო, პირველი ქალი მისი იყო, პირველი და საერთოდ ყველანაირად მას ეკუთვნოდა მთელი სამყარო. სანამ ღმერთებს არ თხოვეს ადამიანებმა, რომ გაუჩინე რაღაცა საქმე, ან გააჩინე მისი საპირწონე სხვა გმირი, რომელიც დაგვიცავს, იმიტომ რომ მამა შვილთან არ უშვებს, შვილს დედასთან არ უშვებს, ცოლს ქმართან არ უშვებს, დიდი მეფეა, მტრები გარე გაანადგურა, მაგრამ შიგნით ქვეყანაში მისმა ზვაობრობამ და კედმაღლობამ გადაჭამა, ასე ვთქვათ, ქვეყანა და ვერ ეს ლომი ვერ დაამაგრეს შიგნით. დიდი ადამიანი, დიდი პრობლემა, ჩვენ ეს კარგად ვიცით ქართველებმა. ამ დარბაზმაც კი იცის და კიდე სხვა ადგილებმა. ძალიან კარგად ვიცით დიდი ადამიანი, რომ პრობლემაა. ერთხელ კონსტანტინე გამსახურდი ამ თქვა და მე მგონი რაც თქვა საერთოდ ასეთი მაგარი არაფერი არ უთქვამს, რომ ჩვენო ქართველებიო, ეგეთ ხალხი ვართ, თუ დიდი თუ გამოგვიჩნდა ვინმეო დავგორტნი და ასე და ასე მოექცევით და ყველაფერს ფიცავარ, ამაში თვითონაც აქვს მონაწილეობა მიღებული და მის წინააღმდეგაც იყო ეს გაკეთებული. როდესაც მან თუ არის მოტაცება დაწერა, ყველა ქართველმა მწერალმა მოითხოვა მისი
სიცოცხლის აღკვეთა ყველამ. და მეზარება ჩამოთვლა ისეთი ხალხია ეკა, ისეთი წმინდანებიდან დაწყებული და უწმინდურები დამთავრდა ყველამ და ისე შეაშინეს, რომ წერლობაზე ხელი აიღო და დაიწყო იმის წერა და თარგმნა, რაც მისი საქმე თითქოს არ იყო. იმიტომ რომ თვარის მოტაცება ეს შედევრი მან ვეღარ გამოიმეორა. ისტორიული რომანები კი ეს ის არის, მისი პოტენციალიც მას ჰქონდა. ჩემი პირადი აზრია, თვარის მოტაცება მიმაჩნია ყველაზე დიდ ქართულ რომანა და გულიმწყდება, რომ ეს ასეც დარჩა. მე მამავე მწერალ შეერლო მეტი ეკრა. მაგრამ დაესხნენ თავს და გულით ამბობდა, რასაც ამბობდა, ძალიან კარგად იცოდა. თვითონაც მონაწილეობდა სხვებზე თავდასხმებში სამწუხაროდ. ერთხელ ერთმა პატიოსანმა კაცმა, როცა გაიხსნა არქივები და იყო საშუალება ყველაფრის თქმის, პერესტროიკის დროს ყველაზე დაწერა სიმართლე და მარტო ერთს გადაეფარა. და ისეთი შტაბეჭილება შეიქმნა, რომ ყველა ცუდად იქცეოდა გალაქტიონის გარდა. მაგრამ მერე სხვა უფრო ცუდმა ხალხმა ჩაიხედა და ხელი ჩაიქნია, იმიტომ რომ ზუსტად ისე იქცეოდა გალაქტიონის როგორც დანარჩენები. თუ ეს ვინმე საინტერესებს, სამწუხაროდ ეს მასალები არსებობს. ეს გრძელდებოდა. 70-იან წლებში ჩვენი მწერლები წერდნენ წერილებს და აწერდნენ ხელს, რომ არ მინდა ვისუნთქო იმ ჰაერით, რომლითაც სუნთქავს სულჟენიცინი და რა ვიცი ხო. სულ კაი ხალხი. დღესაც ცოცხლები არიან. ეს ისე მოგახსენეთ, რომ ვიცოდეთ სული რომ ტკბილია გილგამეშის გარდა, სხვებმაც ჩვენი უნდათ იცოდნენ. აი გილგამეში თავიდან ასეთი იყო და შეუქმნეს ქალღმერთმა არურუმ სპეციალურად შეუქმნა გილგამეშის დღეს ვიტყოდით კლონი. იმიტომ რომ ნახატსაც კი რო ნახავთ, თქვენ ვერ გაარჩევთ ერთმანეთისგან გილგამეშს და ენქიდუს. ენქიდუ იყო სრული გილგამეში, უბრალოდ გილგამეშის ზვაობრობა არ ქონდა, იმიტომ მეფე არ იყო და მოქალაქე არ იყო. იმიტომ რომ ენქიდუ დაიბადა უდაბნოში და ენქიდუს უდაბნოდან ქალაქში შემოსვლა არის ფილოგენეზის, ჩვენი გაკულტურების და ჩვენი ცხოვრების შინა ზუსტად ისეთი, როგორიც ბავშვი რომ დედის მუცელში გაჩნდება და ევოლუციის ყველა ეტაპს გაივლის, რაც კაცობრიობას გაუვლია, რასაც სიცოცხლეს გაუვლია, ზუსტად ასე ენქიდუმ ყველაფერი გაიარა. გაიარა ის ადგილები, სადაც არიან მონადირეები, მერე გაიარა ადგილები, სადაც არის ცანახები, საძოვრები, ლეხები და შემოვიდა ქალაქში. ქალაქი არის ადგილი, რომელიც დედის კალთას ეკუთვნის და ქალაქში დედამ ხელში უნდა აგიყვანოს და გახდები მოქალაქე. ეს სხვათა შორის ყველამ შესანიშნავად იცის, ვინც იცის, მაგალითად ბერძნული ენა, მან იცის, რომ ეს არის ჰე პოლის, ანუ დედრობითი სქესისა ქალაქი. და მოქალაქე არის დედისეული ვინმე, პოლიტეს მოქალაქე. სხვათა შორის მაკედონია სიტყვა პოლიტიკა, რაც ნიშნავს საქალაქო ამბები. და არისტოტელემ რო თქვა, რომ ადამიანი პოლიტიკური ცხოველიაო, მას უნდა ეთქვა, რომ ადამიანი ქალაქელი ცხოველია, ცივილიზებული ცხოველია, ნაკითხი ცხოველია, მაგრამ ცხოველია. და ჩვენში ხშირად როტაბახობენ, არცეთ პოლიტიკურ პარტიას არ ვაძლევ ხმასო, მასეთ ადამიანებს საბედნეთში ჰქონდა თავისი სახელი. ეთქვათ მათ იდიოტეს, საკუთრისანები, თავისთავადები. ჩვენერი სიტყვა თავისთავადი, მაგრამ ბერძნულ თარგმანში ცუდად ჟღერს. ასე რომ მე სულ ხუმრობ ხოლმე მაგაზე ვიღაცა რომ მეტრაბახება, მე არცეთ პარტიას არ ვაძლევ ხმას და არცეთი პარტიის წევრი არ ვარ, მე სულ ვეუბნები, რომ ადამიანი არის პოლიტიკური ცხოველი და თუ პოლიტიკა არ აინტერესებს, რჩება მარტო ცხოველი. მაინდამაინც სახარბიელო ვითარება არ არის. კიდევ ერთხელ, უძველესი ძეგლი გვეუბნება, რომ ენქიდუ და გილგამეში შეხვდნენ ერთმანეთს როგორც მტრები. ენქიდუ ჩაფიქრებულია როგორც გილგამეშის მეტოქე. მაგრამ ვინაიდან სრული ასლი გააკეთა არურუმ, რო შეასკნენ ერთმანეთს, ვერცერთი ვერ მოერია და რა ხდება, როდესაც ორი გმირი ერთმანეთს ვერ მოერევა, ისინი უნდა დაძმობილდნენ. პირველად, პირველივე ძეგლში ჩვენ გვითხრეს ყველაზე მაღალი ღირებულების შესახებ, ძმობის შესახებ. არ არსებობს უფრო დიდი ღირებულება,
ვიდრე არის მეგობრობა. ძველ ტექსში ხომ ასეა ნათქვამი, აგერ ჩვენ შუა საუკუნეების ტექსში აბსოლუტურად იგივე გავიმეორეთ. და ვთქვით, რომ მეგობრობა სქესობრივ სიყვარულზე მაღლაც კი დგას. ვერ ვეცლუები, რომ ამბობს შეყვარებულს ტოვებს და ისე მიდის ჩვენი გმირი. არ არსებობს ამაზე დიადი უზარმაზარი გრძნობა. პლატონური იდეაც ეგ არის, საერთოდ ყველაზე დიდი იდეა. და აი ყველაზე დიდ რამეებს, მეგობრობას და უკვდავებას მიადგა კაცობრიობის პირველივე ძეგლი. რატომ? რატომ? შუმერების ხუებზე მაგრე, არა, უბრალოდ ლიტერატურა სხვა არ შეუძლია. უნიჭო მწერალ შეუძლია ეს ყველაფერი დამალოს. და უნიჭო მწერალ შეუძლია ესეთ ციგნი დაწერს, რომ ჩვენ ვერ მიხვდეთ, რომ უკვდავებას ეძებს და მეგობრობას ეძებს. მაგრამ უნიჭო მწერალთანაც კი სასარგებლოა კითხვა, თუ კარგად წაიკითხავთ, იქ მაინც იპოვით ამ იდეებს, იმიტომ მწერლობაში სხვა იდეები არ არის. მწერლობა სხვა არაფერი არ არის. იმიტომ რომ სიკვდილი არის აქ, ამ ცხოვრებაში. ხოლო უკვდავება არის მარტო იქ, იმ ცხოვრებაში, ანუ იმ ლიტერატურაში. ლიტერატურა თავისი წარმოშობით რელიგიაზე ადრინდელია. და მინდა იცოდეთ, რომ იგი მასწავლებელი არის ყველა ფილოსოფიის, ყველა რელიგიის, ყველა მოძღვრების. და როგორც ყველაფერი პირველი უფრო შეურყმელი და უფრო ნამდვილი აღმოჩნდა. ამიტომ ლიტერატურა მარიცის კაცსა და ქალს შორის იერარქია. ლიტერატურა არ ამბობს, რომ კაცი ქალის დირექტორი, მაგას რელიგიები ამბობენ. ლიტერატურა მაგას ვერ იტყვის. რატომ? იმიტომ რომ უკვდავების თვალსაჩინოდ ორივე ერთნაირია. იმიტომ რომ მასზე მაღალი რამ არსებობს, ვიდრე არის თუნდაც გამრავლება. უკვდავება გამრავლებასთან არ არის კავშირში. სხვა რამესთანაა კავშირში. გილგამეშ ერთმო და მილიონი შვილი ეყოლებოდა, ყველა ქალი მისი იყო და ალბათ რა ვიცი ახლა აქაც ალბათ მისი შთამომავლები ვართ რამდენიმე და ისე ხშირად მუშაობდა ამ მიმართულები და იმდენი გვირევია ჩვენ ასირიული სისხლი და შუმერული ასირიულში გადავიდოდა რა თქმა უნდა. ასირიელები ხო იცით რომლები არიან? ჩვენო პირველი სახელმწიფოები შევქმნენ და იქ რო წერია მოვედი, დავიყარი კოლხები, მივედი მივანგრიე, წავიყვანე ტყვეებად, ჩავაყენე გარნიზორი, მოვედი. ჩვენ ისტორიის პირველი ტომის წაკითხვა ნარკვევების ყოველ შემთხვევაში არ შეიძლება სხელგულზე სისხლიანმა კაცმა უნდა წაიკითხოს. ვენაცვალე ჯავახიშვილს, ბერძენიშვილს და ჯანაშიას. იმათ ასე არ დაიწყეს ისტორიის სახელმწიფო. ეს უბრალოდ ნარკვევებში არის, რომ პირველი ხსენებები სადაც არის, იქ ვართ ნახსენები და სულ ტყვევნობაზე და წაყვანაზე და უბედურებაზეა ლაპარაკი. გილგამეშის პირველი იდეა, როგორც გითხარით, არის ეს: მეგობრობა, ქედმაღლობა, სასჯელი და უკვდავების ძიება. უკვდავების ძიება გილგამეშმა დაიწყო მას შემდეგ, რაც მოკვდა ენქიდუ. იმიტომ რომ ენქიდუ რომ მოკვდა, გილგამეში გადაირია. ხოლო გადარევა ჩვენ ვიცით როგორ გამოიხატება. ჩვენ თვითონ გვაქვს ძეგლი, რომელშიც ნათქვამია გადარევა როგორაა. გადარევა არის, როდესაც ვეფხს დაინახავ და ხმალს გადააგდებდა ხელით ეცემი. ზუსტად ასე გილგამეშმა ლომები დახოცა. ეს უკვდავი თემა, უკვდავი თემა. ადამიანი, რომელიც გაიგებს, რომ სიკვდილი არსებობს, დაერევა მასზე უფრო სუსტებს, ევოლუციურად მასზე დაბლა მდგომებს და ყველას გაანადგურებს, ფიზიკურად ძლიერ ცხოველებთან აქვს ხოლმე შერკინება. და როგორც წესი, უიარაღოდ, ანევჰოპლონ, აი ასე უწერიათ ბერძნებს, როდესაც ლაპარაკი არის ჰერაკლემ როგორ მოკლაო, იმას კი არ ამბობენ, რომ მაგარი ოსტატობა გამოალიან და აქიდან უმარჯვა ხმალი და იქიდან ეს თუ არა, თავარს უსვამენ ხაზს იარაღის გარეშე, ჰოპლონის, ანუ იარაღის გარეშე. ეს უმთავრესი ამბავია. ადამიანი ისეთი, როგორიც იშვა, უნდა იყოს უფრო ძლიერი, ვიდრე რომელიმე სხვა არსება დედამიწაზე და კიდეც იმარჯვებს, რა თქმა უნდა. მაგრამ გაუჩნდა ეს აზრი, რომ სიკვდილი მოვიდა და მოკვდა რა ენქიდუ, ესე იგი მოკვდა გილგამეში. და თუ არსებობს საშუალება, რომ არ მოკვდეს, აი ახლა მიხვდა, აქამდე არ უფიქრია უკვდავებას. მას მერე იფიქრა, როდესაც ყველაზე ძვირფასი წაართვეს. მან უარი თქვა
ხალხმერთთან ურთიერთობაზე. ეხლა ალბათ ყველას აქვს ეს კითხვა, ხალხმერთთან ურთიერთობა როგორ უნდა იყოს? ძალიან ადვილად. ხალხმერთს ყავს ამ ქვეყნად თავისი სახე აქვს. ესაა მისი ქურუმი ქალი. იმასთან დაწვევი და იქნება, რომ ხალხმერთთან საქმე ჰქონდა. ეს ვისაც არ ჯერა, იმას უნდა უთხრა, რომ პოლიტიკაში ძალიან ხშირადაა ასე. თქვენ პირველ პირთან კი არ ხვდებით, არამედ ხვდებით ვიღაცა მრჩეველთან და იგივე არის რა. თუ მაგის მერე დაინიშნებით მინისტრად, იგივე არის. ჩათვალეთ, რომ ძალიან ხშირი არის ლიტერატურის პირველსავე ძეგლში ძალიან ბევრი ისეთი იდეა, რომ თუ კი უკვდავება არ ეკუთვნის ადამიანს, რაღაცა მაინც მიეციო ცოლმა უთხრა. ნახეთ, პირველივე ქალი სოფლიო, ორი დიდი ქალია ამ ძეგლში. ნუ რამდენიმე ქალღმერთი ინანაა, რომელიც ძალიან სერიოზულად მუშაობს, მაგრამ ორი დიდი ქალია, არის მეღვინე ქალი სიდური, ცენტრალური ფიგურა არის გილგამეშის გადასროლაში ერთი სამყაროდან მეორე სამყაროში, იმიტომ ის მიუწვდენელი სამყარო იყო, იქ ვერავინ ვერ მოხდება. გილგამეშს კიდე ქვია კაცი, რომელმაც სიღრმე იხილა, რომელიც ოკეანის სიღრმეში ჩავიდა, რომ იქიდან უკვდავების არა, მაგრამ ახალგაზრდობის ბალახი ამოეტანა. და როდესაც მიაღწია და ჩააღწია უთანი ფიშტამდე, უთანა ფიშტის ცოლმა თქვა, რაღაცა მაინც მივცეთ ამ კაცო, იმიტომ რომ მას დასცინეს. ძეგლში ასეთი რამაა ნათქვამი, რომ დაიძინა. და უკვდავება მისი გამოიცდება იმით, რამდენ ხანს შეუძლია, რომ დაძლოს და რამდენ ხანს იქნება პური არ გაუფუჭდება. და როცა დაიწყო პურმა გაფუჭება და როცა გაირკვა, რომ ეს არანაირი უკვდავების კანდიდატი არ არის და როცა გაირკვა, რომ ადამიანი უკვდავი ვერ გახდება ყოველ შემთხვევაში ერთის გარდა, მაშინ ცივათ უნდა წამოსულიყო იქიდან, მაგრამ ქალი ჩაერია ისევ ამჟამად უთანა ფიშტის უსახელო ცოლი, რომელმაც თქვა, რომ ამხელა გზაზე ჩამოსულა და რაღაც მაინც მიეციო. ესეც ლიტერატურის ერთ-ერთი ნიშანი გახდება, როდესაც ყველა გაგწირავს ერთი ქალი მაინც მოიძებნება, რომელიც ოდნავ რაღაცის, აი პატარა ნუგეშის მოცემას მაინც შეეცდება და ეს რაღაცა მისცეს. ასწავლეს, როგორ უნდა ჩაიგდოს ხელში ახალგაზრდობის ბალახი. მაგრამ როგორც ყველას ღუპავს ტვინი, ისე დაღუპა ტვინმა აზროვნებამ, ანუ რაციონალიზმმა კვლავ დაღუპა გილგამეში. გილგამეშმა იფიქრა, იშობა ეს ბალახი. ამისთვის ძალიან რთული გზა გავლო, ოკეანის ძირში ჩავიდა, ქვები მოიმაგრა, ჩავიდა, მერე ქვებს ხელი აუშვა და უცებ ამოვარდა იქიდან. ცოტა გულუბყვილოდ არის აღწერილი ის პროცესი, რომელიც ჩვენ ვიცით, იქ ატმოსფერული წნევის შესახებ არაა ლაპარაკი, რომელ სიღრმეზე შეიძლება ჩავიდეს ადამიანი და რომელზე ვეღარ. მაგრამ იქიდან ამომგდები ძალა რო არსებობს, მაგდენი იციან. ამოაგდო ამ ძალამ და ამოაყოლა ეს ბალახი, რომელსაც შეუძლია ერთხელ გააახალგაზრდაოს. კაი ბალახია, მე ახლა მაგ ბალახზე ამწუთას უარს არ ვიტყოდი. და ჩემ სტუდენტებთან შევიდოდა ვიღაცა ახალგაზრდა, იტყო და გამარჯობა და ისეთო შემინახა რა, სადა ეს ჩვენი ბებერი დააბრუნე. მე ვიტყოდი, მე თვითონა ვარ მეფე გიორგი ან რაღაცას. ერთ სიტყვით, უნდა გამოეცადა რა თქმა უნდა, მაგრამ იფიქრა, ჩავალო სახლშიო, ურუკში ჩავალო და უხუცესებზე გამოვცდი ამ ბალახზე. ეს რა თქმა უნდა არ იყოს, შეენანა, ჯერ არ იყო ისეთი ბებერი, რომ ეს დაეხარჯა, შეენანა და დაკარგა ერთი 30 წელი რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ბალახი სუნიანი იყო და გველმა იყნოსა და მოიპარა და კიდევ ერთი უკვდავი სახე გამოჩნდა იმ არსებისა, რომლის გარეშე აღარ არსებობს სოფლიო ლიტერატურა. სხვადასხვა სახით, გველი, დრაკონი, რა ვიცი ახლა, რა სახითაც გინდათ, ფარსმანსპარსი, ჯურების მომწამლავი და ასე შემდეგ. ერთი სიტყვით, ჩვენ მივიღეთ ბოლოსაბოლოს ლიტერატურის თვალსაზრისით ასეთი ნახაზი,
ადამიანმა ეძება უკვდავება. იპოვა ახალგაზრდობის წამალი და ისიც კი დაკარგა. მაგრამ სახლში რო ჩამოვიდა, თავის ნაგებ გალავანზე ავიდა და დაგვისვა კითხვა: რა არ მოგწონთ ეს გალავანი? არ არის მაგრად აგებული? არ არის მყარი? მტერს ვერ გაუძლებს? ანუ კითხა: რას ეძებ ადამიანო? სად ეძებ? რა დგინდა ეს უკვდავება? ის რაც გაქვს საკმარისი არ არის და აი პირველივე ძეგლი ფილოსოფიურად გეუბნებათ მთავარ ლიტერატურულ დასკვნას: ნუ ეძებ უკვდავებას, ნუ ეძებ ნურაფერს, ყველაფერი გაქვს ისედაც. გაიხარე იმით, რაც გაქვს. კარპე დიემ, როგორც გვასწავლის ერთი ჭკვიანი რომაელი ავტორი. ასე მთავრდება ეს ძეგლი. მე არ ვიტყვირო ეს პესიმისტური ძეგლია, იმიტომ რომ ბოლო სიტყვები არის, რომ დახედე, შეხედე და არ არის კარგი. ასე იწყება ეს პოემა, ასე მთავრდება ეს პოემა. თავის დროზე გაზეთმა დეილი ტელეგრაფმა 1000 ფუნტი აღუთქვა ყველას, ვინც კი რამეს იპოვიდა ამ წარღვნის მომენტი იყო მარტო ნაპონი და ამის გაგძელებას ვინც იპოვიდა. და ერთი უბრალო 100-ათწლოვანი ბიჭი წავიდა და იპოვა 1000 ფუნტი ციშოვა. სოფლიოში სახელიც იპოვა. გაშიფრა კიდევაც ეს ლურსმული დამწერლობის იყო. და გვაჩუქა ეს პირველი ძეგლი, რომელიც ჩვენ არ გვქონია. გვაჩუქა დღეს გვაქვს, მაგრამ არ გქონია იმას ნიშნავს, რომ არ მოუხდენია მას პირდაპირი გავლენა, ჩვენ ასე გვეჩვენებოდა. სანამ არ დაიწყეს სერიოზული კვლევა და სანამ არ აღმოჩნდა, რომ არა მარტო ბიბლიაზე აქვს გავლენა მოხდენილი, არამედ ჰომეროზე აქვს გავლენა მოხდენილი, ისე იგი მაინც იყო. მერე დაიკარგა. სადღაც რაღაც მომენტში დაიკარგა, თუმცა ხსენება მისი დიდხანს არ ყოფილა. პირველივე ძეგლი გვეუბნება ორ რამეს. პირველი: ადამიანი ეძებს უკვდავებას სისუსტის გამო, სიკვდილის შიშის გამო. და მეორე: დიდი ადამიანი პოულობს სიკვდილთან შერიგების გზას. და იგი ამბობს, რომ ცხოვრება საკმარისია იმისთვის, რომ არ მოკვდე. სანამ ცოცხალი ხარ, არ გაბედო სიკვდილი, გალური ნათქვამია. ეს არის ის იდეა, რომელსაც ეძღვნება მსოფლიო ლიტერატურას ზოგადად. ეს არის ლიტერატურის დანიშნულება. ლიტერატურა გვეუბნება: უკვდავება არის აქ. გინდა უკვდავება, გაშალე წიგნი. არ გინდა უკვდავება, არ გაშალო წიგნი, ან გაშალე ქიმიის სახელმძღვანელო. იმიტომ რომ არაფერი არ არის ცუდი, არც ქიმიის, არც ფიზიკის, არც სხვა მეცნიერებათა შესწავლაში. ცუდი არაფერი არ არის, ბუნებრივია. როდესაც ნობელმა თავისი პრემია დააწესა, და მე მინდა გითხრათ, როგორ დააწესა მან პრემია, უნდა მადლობა უთხრათ ფრანგ ჟურნალისტებს, რომელთაც ორი რამ ჩაიდინეს: პირველი, რომლებიც შეცდნენ, და მეორე, გუსინდისობა გამოუვიდათ. აი რა მოხდა. ერთ ჩვენიერ დღეს ნობელი ალფრედი იღებს გაზეთს და კითხულობს: ალფრედ ნობელი გარდაიცვალა, სიკვდილის მთესველს სიკვდილმა მიაგნო. და იყო ბოღმით სავსე სტატია, რომ ნობელი, რომელმაც დინამიტი გამოიგონა, რომელიც სამხედრო ინდუსტრიას ემსახურა, როგორც იქნა ჩაძაღლდა. აი ესეთი სტატია წაიკითხა ნობელმა და გაუკვირდა. დედასპიცავარ, ჩემთვის ნაცნობი ამბავია, როდესაც მაესტრომ თქვა: ლევან ბერძენიშვილი გარდაიცვალაო, ჩემი ყურით არ მომისმენია, დამირეკეს და მითხრესო: ნამდვილად თქვენ ხართ ბატონ ლევან, ხედავ რომ ელჩი მირეკავს, ელჩი უცხოეთში ვარ. და ვიცანი ახლა კაი ქალია ძალიან და ქალბატონი საბანაძე მეკითხა: ნამდვილად თქვენ ხართ? მივხვდი რომ რაღაც კარგი არ იყო მომხდარი. სამწუხაროდ ნამდვილად არ იყო კარგი მომხდარი, ჩემი უფროსი ძმა გარდაიცვალა და დათო ბერძენიშვილის ძმა მოკვდავა, ვიღაცას უთქვამს და დასკვნა ახლა ჩვენი ჟურნალისტებს ვენაცვალე, საერთოდ ამ პროფესიას ვენაცვალე,
ჩვენ ლიტერატორებს გვაქვს რაღაც პრეტენზიები, ბუნებრივია და პროფესიულად მომკლეს. მე ბოდიში არ მომიხადე სხვა შურის, მაგრამ არა უშას. იმავე ეთერში ვიყავი და შევახსენე, რომ შეგიძლიათ მომილოცოთ მე ხარ. ვაწვევოდი ბოდიში მოიხადეთ. არ მოიხადეს. და ძალიანაც კარგი. ძალიანაც კარგი. ალფრედ ნობელსაც ძალიან კარგად უქნეს, როცა შეეშალა ჟურნალისტებს და რომ დაუწერეს, რომ ცუდი კაცი იყო და რომ მოკვდა და აშემდეგ. აი ამ კაცმა იფიქრა, აი მე რომ მოკვდები, თურმე რა მოხდება, იტყვიან რომ ეს ჩაძაღლებულა და ძალიანაც კარგი. და ხმად დაფიქრდა, რა შემიძლია ვქნა, რომ ჩემი სახელის ხსენებაზე ცოტა უფრო ნათელი რაღაც წარმოუდგეს ვიღაცას თავში. და აი მაშინ მოიფიქრა, ამდენი მილიონის პატრონი როა, რას უტოვებ ამ ჩემ შვილებს და შვილიშვილებს. ამათ მეათედიც ეყოფათ, ხოლო ყველაფერი დანარჩენი და მოიფიქრა პრემიები. და იცით, როგორ ფიქრობდა? ძალიან იოლად იფიქრა. პირველი ინსულტას მოიფიქრა, სად უნდა იყოს ნობელის პრემია. ლიტერატურის დარგში ნობელის პრემია ეგრევე მოუვიდა თავში. მე უკვე მეცნიერებების ზოგიერთი შეაჯამა, ზოგიერთი ერთი გამოაკლო, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ისტორია კონდა ცოლი წაართვა მათემატიკოსმა. და მათემატიკაში ნობელის პრემია არ არის და საცოდავი მათემატიკოსები იღებენ ხოლმე ამ პრემიას ქიმიაში, ბიოლოგიაში, არაც გინდა. გამოყენებითი ამბის. Ну, თავისიც აქვს ბუნებრივია და მათ წრეში ძალიან ცნობილი პრემია, უბრალოდ აგარეცოდნება არ არის, იმიტომ ჩვენ წრეში ჩვენ ვიცით რომ ნობელი არის, რაც არის. მოიფიქრა, რომ შეიძლება ასე ვთქვათ, ამ სახელთან დაკავშირებით, სხვა ჩვენი ახლობელია. აგერ ცხოვრობდა სოლოლაკში. ბაქო არის მაგისი მთავარი სიმდიდრე. ბაქო ბათუმი, ეს არის ნობელის გაკეთებული. ბათუმში ცხოვრობდა ახლობელი კაცია. სიმენსი, ნობელი იყო დრო, როცა ჩვენ სოფლიოს ცოტა უფრო ვაინტერესებდით, იმიტომ რომ ბაქოს გამო, გასაგებია და ნავთობის გამო და იმის გამო, რომ ჩვენთან გამოდიოდა ეს ხაზი და ბათუმიდან მიდიოდა მთელ მსოფლიოში ნავთობი, რომელიც მაშინ ერთადერთი იყო. და განუმეორებელი მთელი მისი სიმდიდრე არის აზერბაიჯანის ნავთობი, რო იცოდეთ. მთელი ეს ამდენი მწერალია, 500-600 მილიონი აქვს ახლა მარაკში, ნობელის კომიტეტს. შეუძლიათ გასცენ და გასცენ პრემიები, 1 მილიონია დაახლოებით 1 პრემია. თუმცა ერთი მომენტი მილიონზე მეტიც იყო დოლარებში, 10000 10 მილიონი კრონა იყო და მე შეამცირეს 8 მილიონამდე დაიყვანეს და ახლა დაახლოებით 1 მილიონი დოლარია. წელებს აუღიათ ისეთებს, რომელთაც მილიონი კი არა, 10 დოლარი არ ქონდათ ერთად ნანახი. ისეთებსაც აუღიათ და ისეთებსაც აუღიათ მილიონებით რო ქონიათ და ზოგიერთს ახლა რომ მიანიჭონ გაუკვირდებათ კიდაც რა უყონ ამ კაპიკებს. ახლა ჩვენ სოფლიოში არიან დიდანი მწერლებიც, თუმცა ძირითადი ნაწილი ისეთივე ღარიბია, როგორც ტრადიციულად იყვნენ ხოლმე. ბალზაკს მაგალითად საჭმლის საშუალება არ ჰქონდა. არავის არ ჯერა, იმიტომ რომ სურათებზე მსუქნად გამოიყურება. საქმე ის გახლავს, რომ ბალზაკი ყავას სვამდა და ყავაში შაქარს უშვებოდა, შაქრითგან იყო გამზადებული. მეტი არაფერი არ ქონდა. და თუ ახლა ვინმე შაქარის გენანებას მაგისტრის ცოტა ცოტა საწყალი კაცი ფანტაზია კარგი ქონდა, ჩამოწერდა ხოლმე კარგ საჭმენებს. კითხულობდა და ყავას სვამდა. ეგ იყო ფანტაზია. პატარა ამბავი არ არის. როდესაც ალექსანდრე სოლჟენიცინი წერდა, მაგალითად წერს და 48 საათი გავიდა და წერს, არც დაიძინა, არ ჭამა და არაფერი. ცოლი არ არეუბნებოდა, ჭამე ბიჭო და რაღაცა. იმიტომ რომ იცოდა, რომ ჯობია წეროს. სანამ ეწერება, წერდა. უნდა გითხრათ ლიტერატურის კიდევ ერთ ძალაზე, რომელიც მისტიკური ძალაა, მაგრამ ნამდვილი ძალა. სოლჟენიცინს ჯერ კიდევ ზონაში ყოფნის დროს უპოვეს სიმსივნე. და ძველი დრო არის და როგორ ამოკვეთდნენ და როგორ იზამდნენ დაახლოებით ხვდებით. ამის შემდეგ რა თქმა უნდა წავიდა მეტასტაზები და იყო რეციდივი. და უკვე გადასახლებაში გაუკეთდა კიდევ ერთი ოპერაცია. ამის მერე ის მიხვდა, რომ ვეღარ დარჩებოდა ცოცხალი და ატეხა დიდი წერა. და რამდენიც წერა
იმდენი კიბომ უკან დაიხია და სოლჟენიცინმა თქვა და ეს მორწმუნე კაცი იყო მოიხსენება და დაიჯერა რომ თუ წერს ის ვერ მოერევა. ამიტომ წერა და წერა და წერა და ბოლოს ისე იგი უბრალოდ სიბერით გარდაიცვალა. სიმსივნემ ვერ მოკლა. ეს განსაკუთრებული შემთხვევა არის იმისა თუ რა ძალა აქვს ლიტერატურას, ეს სხვა მიმართულება ასე ვთქვათ, სიცოცხლის ძალა და მე მინდა სწორედ მაგაზე მოგახსენოთ. მართლა რას იძლევა ლიტერატურა? მართალია თუ არა, რომ ადამიანები უკეთესები ხდებიან, როცა კითხულობენ წიგნებს. ბოლო ხანებამდე ითვლებოდა, რომ არა, ამ მიმართულებით ლიტერატურა უძლურია. იგი ადამიანს აძლიერებს, მაგრამ უკეთეს შეიძლება არ ხდის. იმიტომ რომ შეიძლება კითხულობდეს ძალიან ცუდი კაცი და უკეთესი არ გახდეს. მაგრამ სამაგერო თავი არ მოიკლას და დიდხანს იყოს და დაუძლოს მათ შორის იმასაც, რომ ცუდ რამეებს რო ჩაიდა. მე ვიცი ხალხი, რომელმაც ცუდი რამეები ჩაიდინა და დაუჭირდა. იმიტომ ადვილი არ არის ცუდი რამეების ჩადენა. ფსიქოლოგიურ პრობლემებს იწვევს მოგეხსენებათ, საკუთარ თავთან შებრძოლებას და სხვა. და ლიტერატურა არის მაგის საშუალებაო, ამბობენ. და ახლა ექსპერიმენტები, რომელიც ჩატარდა ბოლო წლებში. რას გვეუბნება? ლიტერატურის, ავიღოთ ორი ჯგუფი, ერთ ჯგუფს ვაკითხოთ და მეორეს არა. მეორეზე შეგიძლია აკრძალვა არ გამოუცხადოთ, თავისით არავინ არ კითხულობს. ასეთი ხალხის პოვნა ძალიან იოლად შეიძლება. და ერთი ავიღეთ, რომელსაც ძალად ვაკითხებთ. ერთი ჯგუფი, ანუ ახალგაზრდების თანაბარი ჯგუფი აიღეს, ორი და ერთ-ერთს უკითხავდნენ წიგნებს ძალად. აი როგორ ძალად? აი ასეთ დარბაში ჩაკეტავდნენ და უკითხავდნენ ხმამაღლა და ისმოდა. ძირითადად რადიო პიესებს ასმენებდნენ, იმიტომ რომ თურმე, როდესაც სხვადასხვა ხმა ლაპარაკობს, უფრო კარგად აღიქმება ეს აუდიო წიგნების საწინააღმდეგო აზრი. ასე რომ ამხანაგი პუტინი, რომელიც გვეტრაბახება, რომ გზაში აუდიო წიგნებს უსმენს, ჯობია ტრადიციულ წიგნებს თუ არა ელექტრონულს მაინც დაუბრუნდეს, იმიტომ აუდიო წიგნი თურმე არ არის ის რაც არის, მაგრამ როგორც არის. ეგ აუდიო წიგნებს მაინც კითხულობს, შორიდან მაინც დადის სამსახურში და ჩვენთან წნეთიდან იმამდე ალბათ ვერ ასწრებენ. რაღაც ვერ შევატყვეთ, რომ კითხულობენ, მაპატიეთ, მაგრამ არ ეწყინოთ ჩვენებს. მაგრამ საქართველოში არც ერთი გამოსვლა არასოდეს არანაირი მხატვრული სახის შემცველი არა, რომ ეჭვი ავიღოთ, რომ ამან ბოლოხანებში რაღაც წაიკითხარ. ამხანაგი პუტინის გამოსვლები მაქტუალსაესი ძალიან შტამბეჭდავია, იმიტომ სულ ჩანს, რომ რაღაცა ან წაიკითხა მან, ან იმან, ვინც დაუწერა. ვიღაცამ მაინც რაღაცა წაიკითხა. ამას წინათ პელევინიდან ჰქონდა ციტატა, პელევინი გახდა ცუდად, მე მგონი. ცოტა ისეთი წერალია, ცოტა ახალგაზრდობა კითხულობს, ცოტა თამბაქოსთან ერთად არ მიდის, ძირითადად უფრო ძლიერი საშუალება ჭირდება, სოკო მაინც სხვას ვარაფერი. ვისაც აუკითხავს, ეცოინება რას გულისხმობს. ერთ სიტყვით, ლიტერატურას აქვს ძალაო, ამბობენ, რომ ადამიანში გაზარდოს ემპათია. თქვათ სიმპათია არა, მაგრამ ემპათია კი. რას ნიშნავს? არი თუ არა ემპათიური ადამიანი უკეთეს მე არ ვიცი, მაგრამ ემპათიური ნიშნავს, რომ სხვას უფრო გრძნობს. ანუ სხვისი გაგება გეზრდება, როცა ლიტერატურ მხატვრულ ლიტერატურას კითხულობ. ეს დამტკიცებულია. ეს არ იწვევს არანაირ ეჭვს. რა უბედურება ეს სხვისი გაგება და რამდენად საჭიროა იგი? ძველმა ბერძნებმა თქვეს, ბევრი რამ თქვეს. ერთ-ერთი რაც მათ თქვეს ყველაზე მაგარი, დააწერეს ადამიანის ნათქვამი სიტყვები, დააწერეს ღმერთის ტაძარს. ყველაზე მნიშვნელოვანი ტაძარი არის აპოლონის ტაძარი ტემფოში. ზედა წერია სიტყვები, ახლა არ აწერია, მაგრამ ეწერა სიტყვები. ახლა რას უნდა ეწეროს, არ ვიცით, ნანგრევებია მარტო, მაგრამ ეწერა ოდესღა სიტყვები: გნოთი სიავტონ, შეიცან თავი შენი. ჩვენ არასოდეს არ გვასწავლიდნენ
შეიცან თავი სხვისი. გეუბნებიან ისწავლე საკუთარი თავი. ფროიდი გეუბნება ჩაწერე შენი სიზმარი. ტექნიკა გეუბნება გასწავლი როგორ დაგამახსოვრდე სიზმარი. აქ უამრავი ადამიანი ესა დიდი ხანია სიზმარი არ უნახავს შეიძლება. მაგრამ ჩვენ ვიცი ტექნიკა და ხვალვე ნახავს, არა პრობლემა. თუ ვინმეს რამე შეჭირდება თავისი თავის შეცნობა მეცნიერებმა მშვენივრად ისწავლეს ეგა როგორ და უნდა შევიცნო იცი თქვენ მე ჩანაწერებიდან რა გამოდნებოდა ხოლმე მაგრამ ძირითადად ითვლება რომ შენ იცი შენი თავი კარგად და შეიძლება შეიცნო და შენშია ყველა პასუხი და ძალიან დიდხანს ვიყავით ამ მოძღვრების ტყვეობაში ფროიდი ახლაც ავტორიტეტია ბუნებრივია მაგრამ გაირკვა რომ შენ თავში გარკვევა არ არის ყველაზე მნიშვნელოვანი. მსოფლიო ლიტერატურა ამას ყოველთვის გეუბნებოდა. ის ყოველთვის გეუბნებოდა, რომ რეფლექსია არაფერი არ არის. ეს რელიგია გეუბნება, ჩემი თავი შეიცანი და სოკრატე მაგას გეტყვის, რა თქმა უნდა, ცნობილი მტერი მხატვრული ლიტერატურის. ეგ და მაგისი მოსწავლე კიდე, რომელიც გენიოსი არის, ოღონდ ისეთი გენიოსი, რომელიც ამოსა სახელმწიფოდან პოეტებს გაყრის. იმიტომ რომ პოეტებზე მავნე ხალხი მეორე არ არის სახელმწიფოსთვის დედასფიცა ვარ მართალია მაგრამ პოეტებზე ძირფასიც არავინ არ არის და სახელმწიფო რა არის ასეთი რომ მაგათი ხათრით ამ ოქროსავით ხალხს შევეხოთ პოეტებს მე არ ვარ ეტატისტი და მე არ მგონია რომ სახელმწიფოს გამო რამენაერად სიცოცხლეს და ლიტერატურას უნდა შევეხოთ რა თქმა უნდა ის იერარქიაში სულ სხვა დონეზე დგას სიყვარული და მეგობრობა ვიდრე არის სახელმწიფო და სამსახური. ლიტერატურა აღმოჩნდა რომ თურმე გვასწავლის, ახლა უკვე ეს მეცნიერულად არის ცნობილი. თურმე გვასწავლის სხვის გაგებას. ეს ახლა ასე რო არის ამის დამტკიცება ძნელი არ არის. რა ხდება, როდესაც მე წავიკითხავ ჰამლეტს. თქვენ იცით რომ ჩვენ ვიცხოვრეთ საბჭოთა დროში როდესაც არსებობდა ძალიან არაკორექტული, არაპოლიტკორექტული ანეკდოტები. მაგალითად, საქართველოში ცნობილი იყო ანეკდოტები სეროჟაზე. სეროჟა იყო თბილისელი სომეხი, რომელიც რაღაცნაირად იქცეოდა და მთელი საქართველო კვდებოდა სიცილით ისე იგი სეროჟას ტაქციელს. ანეკდოტები ადასტურებდნენ ჩვენს დიდ უპირატესობას მეზობელ ხალხთან. იქ პირიქით იყო, იქ გოგია იყო სომხეთში და იქ ადასტურებდა ანეკდოტები, რომ რა თქმა უნდა სომხები ჯობია ქართველებს. საერთოდ ამაზე ღრმა აზრი, რომ ქართველი ჯობია სომხს, ჩვენ მაშინ არ მოგდიოდა თავში, იმიტომ რომ ერთ ბეთ ქვეშ ვიყავით აზიის ტყეში, როგორც ამბობდა ქართველი პოეტი. და ძალიან ხშირად იყო ძალიან უნიჭო ანეკდოტები. მაგრამ რა ვქნათ ახლა, რაც იყო, იყო. იცი თქვენ საბჭოთა ანეკდოტებს აღმოაჩნდა შესანიშნავი ადეპტი ოკეანის გაღმა ისწავლა ყველა საბჭოთა ანეკდოტი და ყველა გამოსვლაში ხმარობდა ამერიკის პრეზიდენტი რონალდ რეიგანი ყვებოდა საბჭოთა ანეკდოტებს და შოკში აგდებდა მთელ ამერიკას. მაგალითად ასეთ ანეკდოტს მოყვა ამას წინათ გაიმეორეს საბჭოთა კავშირში იყო ჩაწერა ყველაფერზე. მაგალითად მანქანაზე. და ჩაწერა კაცი მანქანაზე და უცხოს თუ აწელიტაში მოგიწევს რიგი. რიგია მანქანაზე. ამის დაჯერება ახლა ახალგაზრდებს გაუჭირდებათ, მაგრამ ასე იყო კი. რიგია მანქანაზე და კაცმა იკითხავ რეიგანი ამბობს, ეს 10 წლის მერე რო იქნება, დილას იქნება თუ საღამოსო და კინა რა შენთვის ამნიშნობა 10 წლის მერე, არა დილასო, კაცო სანტექნიკო სიმყავს დაბარებულიო. და თემი ამერიკა. რაც რომელიც ვერაფრით ვერ ხვდებოდა რუსეთი, ლითია ასეთი ცუდი, უცებ ჩაძვდა, თუ გაიგო რაშია საქმე. ამ ერთი უბრალო ანეკდოტით გაიგო ბევრიდან. კიდევ იყო სხვა და მე ვფიქრობ რომ მოსაყვანი არც არ თქვენ გესმით ჩვენივრად ამ მდგომარეობაში ვიყავით. აი მაგ დროსაც კი ცუდი ლიტერატურაც კი ემსახურებოდა თავის საქმეს. ცუდიც. ცუდია ლიტერატურა რომელიც გულწრფელი არ არის. რომელიც ყובה მაგალითად რომ კომუნისტური პარტიაში შესვლა არის მორალური საკითხი და რაღაც ისულელეები ასეთებიც დაიწერა ლენინური პრემიაც ავიღეთ კაი კაცი წერდა მაგრამ ცუდი ლიტერატურა იყო ისიც კი საქმეს აკეთებდა
ისიც საქმეს აკეთებდა. იმიტომ რომ ლიტერატურას არ შეუძლია საქმე არ გააკეთოს. და რა საქმეა ესა? გახსნას შენს წინაშე სხვა სამყარო, სხვა ადამიანი. შენ ვერასოდეს სხვას ვერ გაიგებ. შენ გაქვს შანსი, შენ თავს ჩაწდე დამოუკიდებლად. შეიცან თავი შენი. ხოლო სხვისი გაგება თუ გინდა, აღიღე წიგნი. სხვისი დაწერილი წიგნი. იმიტომ რომ, როდესაც შენ კითხულობ წიგნს, შენ იძულებული ხარ ითანამშრომლო ავტორთან. წიგნი ესაა პროექტი. წიგნი რა არის? რომელიღაცა შექსპირმა დაწერა რაღაც. ყველას გონია რომ დაწერა, იმიტომ რომ იქ დადგმული იყო და რაღაც ორი კაპიკი ეშოვა და სხვა. არა, ეს წიგნი იმიტომ დაწერა, რომ მე უნდა ავიღო და მე უნდა წავიკითხო. სანამ მე არ წავიკითხო, ეს წიგნი არ არსებობს. ჩემთვის უმნიშვნელოა გლობუსში დაიდგა თუ სხვა პიტერ იმან დადგა თუ ამან. უმნიშვნელოა, სანამ მე არ ავიღებ ხელში მანამდე ეს წიგნი ჩემთვის არ არსებობს. თქვენ რომ მიყვებით რომ იქ მაგარი რამე წერი, არავითარი ფასი ამას არ აქვს. მე ავიღებ ხელში, მე წავიკითხავ და მე დავინახავ რომ ოფელია გავს ჩემ მეზობა ქეთინოს. და დამთავრებული არის შექსპირის ამბავი. შექსპირი ჩემთან დამთავრდება. ისე როგორც ლევ ტოლსტოი რო დაწერს წიგნს, სანამ არ წაიკითხავს ნუგზარი, მანამდე იმ წიგნს აზრი არ აქვს ნუგზარისთვის ყოველ შემთხვევაში. და რას ნახავს ის იქ? ის იქ ნახავს, რომ ეს არის კონტურები. წიგნი მარტო კონტურებია, ავტორმა არაფერი არ დაწერა. თქვენ სანამ არ დაამთავრებთ ამ აზრს, ეს არის უბრალოდ ა. ბ თქვენზეა. იქ არ წერია, არაფერი არ წერია. ეხლა ვეფხისტყაოსანი ჩვენი ახლობელი ნაწარმოებია და ბევრი ვიცნობთ კარგად, ალბათ, იმედი მაქვს. ვეფხისტყაოსანში ნესტანზე ყველაფერია ნათქვამი, როგორი თვალი ქონდა, როგორი წარბი ქონდა, როგორი კბილი ქონდა, როგორი ბაგე ქონდა, როგორი ყელი ქონდა, მაგრამ ცხვირზე არაფერი არ არის ნათქვამი. არც ყურზე. ხვდებით არა? და თქვენ რა მას უცხვიროთ ხედავთ? არა, უცხვიროთ რომ ხედავენ, იმის მერე გავიგებ მე, როცა ყველაზე ცხვირა გოგოს უპირებდნენ მაგის ნესტანის რულში გადაღებას. ეთყობა ხო, მაგიტომ, ალბათ ახან იქ ცხვირი არაა ნახცენები. მე წინააღმდეგი არ ვიქნებო, ჩვენ ყველანაირი ნესტანი გვაინტერესებს, ცხვირა, უცხვირო, როგორიც გინდათ, მაგრამ თქვენ ხო მას ხედავთ? ჩვენი მხატვრები დედაენაცვალოთ, აი განსაკუთრებული ხალხია. ვეფხისტყაოსანს ასურათებენ ისე, რომ ცხოვრებაში არც კი მოსმიათ აზრათო წაიკითხო. რატო გეუბნებით, იცით? თუ იქ წერია ვის აქ ულვაში და ვის არა და რატო ხატავენ სხვანაირად? არ ვიცი, რუსთაველმა თუ გაიმეტა ვინმესთვის ულვაში, მიახატე რა კაცო. ჩვენ ამ ულვაშზე გართულება გვაქვს, იმიტომ რომ ერთხელ გვითხრეს ბარათაშვილის პორტრეტი, რომ არ გაქვთო, ნუ ღელავთო, მისი დისურათი აიღეთ და ულვაშები მიახატეთო და მივახატეთ და არ მოგვეწონა. ამიტომ თხოვეთ გუდიაშვილს, რომ შენ უფრო ლამაზი და იმან დაგვიხატა ისეთი, რომელიც ჩვენ მოგწონს და ძალიანაც კარგი. ჩვენ სულ არ გვინდა უშნო ბარათაშვილი. ჩვენ ისიც გვეყოფა, რაც მას სიმწარე ვანახეთ ცხოვრებაში, აგერ 2006 წლის გამოკითხვაში 50 კაცი ვერ მოხვდა. სადაც ისეთი ხალხი იყო, ჩამოთვლაც კი მეზარება და მეტირება. იმიტომ რომ უამრავმა პოეტმა გაასწრო, ლადო ასათიანმა გაასწრო უკდავებაში. და ყოველთვის გონიათ, რომ ამას რომ ამბობ, ლადო ასათიანზე ამბობ, ცუც არა ხალხო. ლადო ასათიანი მშვენიერი პოეტი იყო, მაგრამ ბარათაშვილი არ იყო. უკაცრავად არ ეწყინოს არა ის, მაგრამ აგერ ამბობენ ამ სასტუმროში არიან გაჩერებულებიო, ფეხბურთელები არიან ჩამოსული. ყველა ძალიან მაგარია, მაგრამ ახლა პელე და მარადონა არც ერთი არ არის. აბა ის იყო ჩამოსული, ნახეთ აქ რა იქნება, აქ კაშვილი არ იქნებოდა მოხსენა. თუმცა რა თქმა უნდა ეს გადაჭარბება. მწერალი წერს, მკითხველი კითხულობს. მწერალი რომ წერს, მკითხველი იმას ამთავრებს. ის დაუმთავრებელია. წერალი პრინციპში თქვენ გაძლევთ აჭარულ ხაჭაპულს, ოღონდ გამომცხვარი არ არის. ანუ აჩიშენი ვერ იქნება. იმიტომ ის თუ არ გამოცხვა, იქიდან ვერაფერსაც ვერ გამოაცილი. ტექნოლოგიას მე კარგად ვიცნობ, გიამ თვითონ მაჩვენა ამის გამომგონებელმა. სომ გამოცლილი. იცით როგორ დაიბადა? ცხოვრებამ დაბადა.
ბათუმში უამრავი სახაჭაპურე სავსე იყო ცომით, რომელსაც ტოვებდნენ თბილისელი გოგოები, ამოღრუტნიდნენ ხოლმე, რომ არ ეჭამათ, იმიტომ რომ არ გასუქდნენ, მოგეხსენებათ რატო. ისე აჭარული ხაჭაპურია, თქო, და დიეტური საკვები არის. თუ ცომს არ შეჭამ, კარაკი და ისა ხო არ გაგასუქებს და ეგ იციან როგორ ჩანს, ეგეც სინამდვილე ეგ არის, ხო იცით, სიმართლეში თუ ვიტყვით სიმართლეს, კარაკი და ცილა არასუქებს, ცომი აცუქებს, ასე სწორად ებრძოდნენ იმას. მაგრამ რაც რჩებოდა ის ცომის ყოფნიდა და გია მიაქცია ყურადღება, გია აგრბა აჭარული ხაჭაპურის ამ ვერსიის ავტორი. მე გულშემატკივარი ვარ, რომ ყველამ დავიმახსოვროთ, ვინ გამოღრუტნა ხაჭაპური მეცნიერულად. რატომ გულშემატკივრობ იცით ხაჭაპურის ამბავს? როდესაც ხაჭაპურს ჩვენ გავუბედეთ და ფორმა შეუცვალეთ, ჩვენ თქვით, რომ ჩვენ გავცოცხლით, სანამ დამოუკიდებლები ვერ გავხდით, მანამდე ეს ვერ ვქენით. მანამდე ბებიას ხაჭაპური იყო უკვდავი და ხელისწყლება არ შეიძლებოდა. და ეხლა შეიძლება. ეხლა ხაჭაპურში შეგიძლია, ესე იგი, აჭარულში რომელიმე ხელოვნური, ну, ყოველ შემთხვევაში არაცხოველური ყველი დურთო, რომ სამარხვო აჭარული ხაჭაპური იყოს. და არის მართლა დედასფიცავა. სოიოს ყველით და რა ვიცი, ყველანაირი. რა გემო აქ ვერ გეტყვით, მე არ გამისინჯავს, მაგრამ ну, შეიძლება არის. წერალი არ გვაძლევს ჩვენ გამომცხვარს არაფერს. იმიტომ რომ გამომცხვარი თუ გიყვართ, მეგობრებო, წადით კინოში და წადით კონცერტზე. ეგ ყველაზე ზარმაცი ადგილებია. როგორც ვალზერმა თქვა დიდმა გერმანელმა მწერალმა, თუ გეზარება საერთოდ, წადი თეატრის მაგივრად, წადი პატიოსთან ფილარმონიაში. რატო? იქ რა, კომპოზიტორი წელს, სმენელი ისმენს. არ გავს, წელას დამკითხოს, არა, არ გავს. იმიტომ რომ კომპოზიტორი რომ წელს, იქ შემსრულებელი ასრულებს და სმენელი მარტო ისმენს. ის მესამე კაცია საერთოდ. და თქვენ ხართ ნებისმიერი მკითხველი. თქვენ ხართ რიხტერი, გილელსი, ხოროვიცი და ვინც კი დიდი შემსრულებელი გაგიგონიათ, ვინც ბეთჰოვენის ღირსეული შემსრულებელია, გილელსი მაგალითად, რიხტერი მაგალითად, რა ვიცი, ახლა მარია გრინბერგი რამდენი იყო ხოროვიცებზე და ამაზე ლაპარაკიც არ არის. თქვენ ხართ ეგ. თქვენ ის კი არა ხართ ვიღაც უსახო ხალხი დარბაში რომ ზის და მუსიკას უსმენს. თქვენ ხართ მაინდამაინც ყველაზე უფრო შემსრულებელი სერიოზულად. ესაა მკითხველის როლი. მკითხველი ასრულებს, მწერალი აკეთებს რას? აზრებს, უკეთებს კოდირებას ასოებში, ნიშნებში. სულ არის 33 ასოები ქართულში, კიდე არის სიტყვათა შორის მანძილი, კიდე არის წერტილი, მძიმე, წერტი-მძიმე, ორწერტილი, დეფისი და ტირე ბევრს ერევა ერთმანეთში და შეგიძლია თარიცოთ და კიდე ფორმები უამრავი რომ ეს ამაში იმალება. ესენი იცი, საკმარისია იმისთვის, რომ ვინმე თქვენთვის რამე დაწეროს და თქვენ იქიდან სამყარო ააშენოთ. ოღონდ ის ვიღაცა თქვენ ყველაფერს ვერ დაგიწერთ. იმიტომ მე რო წერ გამარჯობა, თქვა ნუგზარმა, იქ არ წერია რა ინტონაციით თქვა ნუგზარმა. ტრადიციულად ყვებიან ხოლმე, რომ იმერელ ქალს რო ეკითხებიან შენი რძალი როგორი გოგოაო, იმერელი ქალი ამბობს: ახლა კაი გოგოა და ამალა კაი გოგოა. ეხლა უნდა წარმოიდგინოთ ეს დაწერილი. დაწერილი არის კაი გოგო არა, მაგრამ კაი გოგოა. თქვენ თუ არ წაიკითხეთ როგორ საჭიროა, რომ აი და იკარგება მთელი მარილი. მწერალს არ შეუძლია და არც ერთი ღირსეული მწერალი მაგას არ გაკადრებს, რომ ყველაფერი დაითვალოს. ერთხელ ერთმა მწერალმა დაგვცინა და დაგვიწერა ასეთი ძეგლი სპეციალურად, რომ ეს ქალი იყო სიმაღლეში 1.77 სანტიმეტრი. მერე ნობელის პრემია რომ იცეს, გამოვიდა და იქაც ეს ხუმრობა გააგრძელა. მე წერ მოთხრობებს მაგიდაზე, რომელიც არის 1.25 მ, 57 სანტიმეტრზე, ჰაინრიხ ბიოლია, თბილისში ნამყოფი კაცია. დაგვცინა ყველას, იქაც და იქაც. იმიტომ რომ ჩვენ რო სიზუსტე მოთხოვეთ, აბატონო თუ გინდა თუ სიზუსტე, თუ თქვენთვის მნიშვნელობა აქვს 1.77-ია ქალი თუ 1.60,
თუ თქვენ დაიწყეთ ახსნა ჩემს ნათესავს და დიდ ხელოვანს რომ მივარდნენ ვიღაცები და რა არისო რა ძეგლი დაგიდგასო ესო გურამიშვილი არ გავსო და თქვენ რა პირადად იცნობდითო ეს გურული იყო გურული კაცი იყო და კითხა და პირადად იცნობდა ვინმე გურამიშვილს გავს არ გავს რას ნიშნავს ჩვენ ხომ არასოდეს არ ვეჩხუბებით რეჟისორებს იმისთვის რომ მათ სოფი მარსოც არის მაგალითად ვიღაცისთვის ანა კარენინა და მაგალითად რომელიმე იქვე შემიძლია გითხრათ რომელიმე ჟაკლინ ბისეტს მაგანაც ითამაშა ანა კარენინას როლი არც ერთი იყო და არც მეორე ანა კარენინა ყველამ ვიცით რომ სხვა ქალი უფრო გავდა მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს ოდესმე შევეკამათეთ რომ ანა კარენინა უფრო მაღალი უფრო დაბალი უფრო სქელი უფრო თხელი იყო არა ამაზე ჩვენ არასდროს არ კამათობთ ტოლსტოიმ თქვა რომ სრული ქალი იყო მიდი და გაიგე რას ნიშნავს ეს სიტყვა. იქნებ მზნეობრივად იყოს სრული. მე მას ძალიან კარგად ვხედავ ხოლმე როცა ვკითხულობ, მაგრამ უცნაურობა ისა რამდენჯერაც ვკითხულობ სულ სხვადასხვა თავს ვხედავ. იმიტომ რომ რამდე გეცვლება, გემოვნება, გეცვლება თანაგრძნობას იწვევს ეს ქალი. ტოლსტოიმ თქვა მე უნდა დავწერო ისეთ ქალს რომ მეც უდანაშაულოა. ხოდა ახლა თქვენ თუ ისეთი აზრები გაქვთ რომ მარს თუ უღალატა როგორა უდანაშაულო ტოლსტოისთან შედიხართ დიალოგში და ეგა მაგისტრის დაწერა რომ მასთან შეხვიდე დიალოგში იმან თქვა თქვენ დაამთავრეთ და თქვენ მას ეჯიბრებით ის ამბობს რომ ასეთია და თქვენ ამბობთ რომ ისეთია იმან ის მაინც გვითხრა რომ თეთრი იყო და შავი თმა კონდა ეს მაინც შავი კაბარო ეცვა ის მაინც გითხრა და ერთ კინოში თეთრი თაცეკვეს გინდა თუ არა და რატომაც არა რატომაც არა იმიტომ კიდა ნაიტლი შავი რო ჩაასვეს ეთყობა ნამეტანი გამხდარი გამოჩნდა ისე რაც დიდი წონით არ გამოირჩეოდა ამას იმიტომ გეუბნებით რომ ლიტერატურა ნამდვილად ვიცით რომ არის თანამშრომლობითი ხელოვნება ეგ არ არის ქედმაღალი ხელოვნება თქვენ ვერ გახდებით ყველანი მუსიკაცოდნენი იმ დონეზე რომ ყველა სმენელს ერთნაირად ესმოდეს რა დაგვიწერა რომელიმე შონბერგმა და ყველა მიცნოთ ატონალური მუსიკა არის თუ არ არის და ესეთია თუ ასეთია თქვენ სამაგეოდ ყველანი გადასარევი მკითხველები ხართ თქვენზე უკეთესი მკითხველი არ უნატრია არც ერთ მწერალს შექსპირმა დაწერა თქვენთვის ხოლო ბეთჰოვენს არ დაუწერია თქვენთვის კარგია თუ მოგწონთ მაგრამ არ მოიკლავს თავს თუ ვერ იმიტომ რომ იმისი მსმენელების რიცხვი შეზღუდულია ჩვენ კითხველები ვართ კაცობრიობის მარილი იმიტომ ჩვენ უმრავლესობაში ვართ ამაში მაინც ხო ვართ ბევრნი აქ ხო არა ვართ უმცირესობაში ხელოვნების მომხმარებელთა შორის უმრავლესობაში ვართ იმიტომ რომ ლიტერატურა ყველაზე პოპულარული ფეხბურთია ფაქტობრივად ხელოვნებაში ჩვენ რეგბის ვაწვევით იმიტომ ფეხბურთში გაგვიჭირდა მაგრამ ისე ვიცით რომელი უნდა გვიხაროდეს ლიტერატურა ხელოვნებათა мама არც ერთი მხატვარი არ არის თანახმა და არც ერთი კომპოზიტორი რა თქმა უნდა რომ ლიტერატურა რაღაცნაირად ჩვენ არ ვედავებით არ ვედავებით უბრალოდ ნახატის წინ რო დგახარ და იძახი მაგარიაო თუ გესმის რას ამბობ კარგია მაგრამ როგორ წესი 100-დან ერთმა იცის იქ რა ხატია და იმ ერთსაც იმ ხატვარს რომ კითხოდი მანაც არაფერი არ იცის. კაცობრიობა ძალიან უცნაური ნახატების წინ დგას ხოლმე. ჩემი თვალით რო არ მქონდეს ნანახი არ გეტყოდით. ერთ ჩვენიერ დღეს ვარ ჩიკაგოს შესანიშნავ მუზეუმში, აი შესანიშნავი მუზეუმი არის თანამედროვე ხელოვნების და მთელი ამერიკა დგას სერას პუანტალისტური ნახატის წინაშე, რომელიც არის 10-10-ზე დაახლოებით. უზარმაზარია. და ყველა დგას და უყურებს. მაგარი ნახატია. სერა მშვენიერი მხატვარი. იმავე დარბაზში ცოტა პატარა ზომის ავტოპორტრეტი არის სხვა მხატვრის. თარიღურება არავინ. მე ვიხვეწებოდი ხალხო და მინდა გასაგებენაზე ვთქვა. ეს უფრო ძვირი ღირს. იმიტომ ამერიკაში კი არა თემ სოფლიოში ესმით როცა ეთქვი რომ ეს უფრო ძვირი ღირს არ უნდა თქვა რომ იყიდება უნდა თქვა რომ დაზღვეულია თავაზიანი ფორმები არსებობს მაგალითად მონალიზა 100
ას მილიონ დოლარათა დაზღვეული. ხოლო ჩვენს ერთ თანამემამულეს სახში აქვს ნახატი, რომელიც დაზღვეული კი არა, იყიდა 120 მილიონ ევროთ. ნახატის სახელიც ვიცი, სახელსაც გეტყვით. დორა მარი კატით. ავტორიც ვიცით, პიკასო. მფლობელი არ მკითხოთ საქართველოში ვინ შეიძლება იყოს თქვენი აზრით. რატო გეუბნებით ამას, იცით? დორა მარი კატით. არის მაგარი ნახატი. მე რეპროდუქცია მაქვს, ნახე ახლა ორიგინალი არ მინახა. მაგარი ნახატი, საერთოდ დორა მარი, მაგარი ქალი იყო და მაგარი ნახატები დახატა პიკასო. მაგრამ სოფლიოში 1-2 ადამიანი არის, რომელსაც შეუძლია შეხედოს დორა მარის ნახატს და იცნოს დორა მარი. ხო არ გავს არა პიკასოა ხალხო, სხვანაირად ხატავს. მაგრამ ერთმა ვიღაცამ ოფიციანტი იცნო 20 წლის მერე შენ პიკასომ დაგხატავდა, როგ გაჩვენეს რა ნახატიდან იცნო ეს ოფიციანტი, მივხვდით, რომ ეს გამორჩეული კაცია, ასეთი ერთი ძალიან სოფლიოში, იმიტომ იმ ნახატიდან საერთოდ ადამიანი როა დაღატული, მარტო ის მიხვდა თან იცნო სახელზე. ხოლო ლიტერატურასთან ასეთი პრეტენზიები, რომ მე შენ სულ ვერ გაგიგედა, სხვა უბრალოდ არ არსებობს. იმიტომ რომ ლიტერატურა ყველაზე დემოკრატიული ხელოვნება, ეს არის, ხო გეუბნებით, 33 ასო გინდათ, მეტი არაფერი არ გინდათ. სპეც განათლებას რო ითხოვს ისეთი ლიტერატურა, ჩვენ არაფრად არ მიგვაჩნია. ზოგიერთი ამბობს, რომ აი ახლა მაგალითად კუტზე რო წაიკითხო რაღაცა გჭირდება, არ დაიჯეროთ ხო? ახლავე ატეხეთ კითხვა და იმ წელს მიხვდეთ, არაფერი არ მჭირდებათ. არაფერი არ მჭირდებათ, არც სამხრეთ აფრიკის ცოდნა გჭირდებათ, არც ავსტრალიის ცოდნა გჭირდებათ, არც მითოლოგიის, არაფრის ცოდნა არ მჭირდებათ. რაც საჭიროა, იმას ყველაფერს დაინახავთ იქ. კიდა კუძე იყოს, კიდა ახლა ენა უნდა იცოდე, რომელზეც კითხულობ, თუ რუსული არიცი, მაინდამაინც ისეთ ავტორს, როგორიცა პლატონოვი, ნუ მიახტებით, იმიტომ რომ ენაშია ჩამალული შიგნით. ამ პლატონოს სხვაჩურის ვიღაცები თავზე ხელაღებული ხალხი თარგმნის ხოლმე ქართულად, ფრანგულად, არავითარი მნიშვნელობა არ აქვს, ვერ თარგმნი, უთარგმნელია. იმენაში არის. ხო, შეუძლია ისეთი უცნაური ფორმები თქვას, რომელსაც თუ კარგად არ იცნობ ენა, ვერ იგრძნო, მაგრამ უყვარს ეს ამბავი. ერთი მწერალი გადაეკიდა და ეუბნებოდა მე შენზე უკეთწერ, შენზე უკეთწერ, შენზე უკეთწერ და ის თამოქარი კაცი იყო, მაგრამ თან მოკრძალებული და უთხრა: კიო, შენ ჩემზე უკეთ წერო მელნითო და მე უკეთ წერო სისხლითო. ლიტერატურა მივადექით მეორე მთავარ სადგურს და კიდევ იმ ქართულ წერას ხელოვნება რომ ითხოვს, გულის სისხლს რომ ითხოვს. ლიტერატურა იწერება მარტო სისხლით. ამ დღეებში ძალიან მალე გამოვა დავით წერედიანის თარგმნილი ფაუსტის მეორე ნაწილი. და ჩვენ ქართველებს ბოლოს და ბოლოს გვექნება საშუალება ფაუსტი თავიდან ბოლომდე წავიკითხოთ. იყო თავიდან ბოლომდე თარგმნილი, უბრალოდ არც თავი უარგოდა და არც ბოლო ძველ თარგმანს, რომელშიც მეორე ნაწილიც იყო, მაგრამ რეალურად ახლა გვექნება ორივე ნაწილი თარგმნილი კარგი და მაღალი დონის თარგმნილის მიერ. ფაუსტში, უკვე თარგმნილში და გამოცემულში, პირველ ნაწილში გახსოვთ, არის ასეთი ამბავი, რომ მეფისტოფელი ეუბნება, რომ მომიწერე ხელიო. ესე უნდა რა ფორმალობებია, რადგინდა, კი უნდა მოაწეროთ ხელი და კარგი მომეცი მოგიწერ ხელსა და აპირებს ხელი მოუწეროს. და რა შვებიო, ფაუსტი ეუბნება, რითი აწერ ხელსო? მელანი რასაკადრისია, სისხლი სულ სხვა წვენია. სისხლით არის ხელმოწერა საჭირო. ლიტერატურა იწერება სისხლით. რას ნიშნავს ეს? ეს იმას ნიშნავს, რომ მწერალი რამდენსაც წერს, სოლჟენიცინს კი ეგონა, რომ რამდენხანსაც წერს, იმდენხანი იქნება ცოცხალი, მაგრამ სინამდვილეში მწერალი რამდენსაც წერს, იმდენად კვდება. ამიტომ არის მწერალთა რიგებში ასეთი საშინელი რიცხვი თვითმკვლელობების. ჩვენმა თანამემამულემ, რომლის ქართველობაზე ჩვენ ბევრს არასდროს არ ვლაპარაკობთ, იმიტომ რომ წერლობაში ისე არ გაგვჭირვებია, რომ ხოლმე სხვა ქვეყნებს დავესესხოთ და წავართვათ წერლები, ჩვენ ეგეთი გასაჭირი არ გვაქვს. მაგრამ ვიცით, რომ ქართველია ახლა, ჩხარტიშვილია გვარად, რუსი მწერალი აკუნინი არის ყველაზე უფრო ცნობილი ახლა მსოფლიოში იმით კი არა, რომ დეტექტივები დაწერა, ან იმით, რომ რუსეთის ისტორიაზე წერს რაღაც უზარმაზარ წიგნებს,
ეგ რუსებს აინტერესებს, არა, მსოფლიო მას იცნობს როგორც შესანიშნავი ნარკვევის ორტომად ავტორს წერალი და თვითმკვლელობა. გვაქვს ქართულ ენაზეც დარგმინი. აი მაგ იმდენი მწერალია ჩამოთვლილი, რომ შემაშფოთებელია, წიგს ხელში აიღებ, ვაიმე, ეს ამასაც თავი მოუკლავს იმასაც. ჩვენებიც არიან ბუნებრივია, გალაქტიონი არის იქ, მაგ წიგნში. წერალი თავს იკლავს იმიტომ, რომ მისგან მიდის სიცოცხლე, როცა იწერება. იმიტომ, რომ წიგნში მისი სიცოცხლე იდება. შესაბამისად, ვინაიდან ბუნების კანონი თქვენ იცით, რომ არაფერი არ იკარგება, ის, რაც იმას წიგნში დევს, თავის სიცოცხლეს რაც დევს, იმას თქვენ თქავთ, თქვენ ჭამთ იმას. მწერლებს კლავთ ჩვენ იმით, რომ მათი წიგნები ჩვენთვისა, ის გვაძლევს სიცოცხლეს და კვდება. ბევრნაირად იკლავენ თავს. მაგალითად, ნიკოლოზ ბარათაშვილმა თავი იმით მოიკლა, რომ უცხოეთში ისეთ ადგილას იყო, სადაც არავინ არ იყო და რომ მოკვდა, დამომარხავი კაცი არიყო. აი ის ვისი მოადგილეს იყო, ისიც არიყო ადგილზე. მას არც დედას, არც მამას, არც დას, არც მეგობარს, არც ახლობელს არ დაუმარხა. ჩვენ ისიც არ ვიცით დამარხეს თუ არა საერთოდ. ერთი წლის მერე ოჯახი ჩავიდა, ერთი წლის მერე წლის თავზე. ცუდი არაფერი არ მინდა ვთქვა, უბრალოდ გეუბნებით რა ბედის იყო, მაგრამ ბარათაშვილი რომ მიდიოდა ამაზე, ის თვითმკვლელობის გზები არის. გალაქტიონი რო ყოველდღეს ვამდა და ოლია რო ეხვეწებოდა, რომ ჩემი ხათვით არდალიო გალაქტიონ ხომომეცის სიტყვა, ასე წერილები გვაქვს უამრავი. ზოგიერთს გონია, რომ ოლია რო დაიღუპა, იმის მერე დაიწყო გალაქტიონმა სმა. საერთოდ გვინდა ის დავინახოთ, როგორც ჩვეულებრივი ადამიანი და გამართლება მოუძებნოთ და არ არის ჩვეულებრივი მწერალია და არანორმალურია. ჩვეულებრივი ადამიანები არ არიან ხოლმე ხელოვანები. გახსოვთ ერთმა მწერალმა დაწერა ასეთი წიგნი, ვიღაცას ემახსოვრება, მთვარე და ექსპენიანი, სომერსეტ მოემის წიგნია. სომერსეტ მოემმა ეს წიგნი მიუძღვნა ერთ ძალიან ცნობილ მხატვარს. იქ კი დაარქვა სტრიკლენდი, მაგრამ ყველამ ვიცით, რომელი მხატვარიც არის, გოგენზეა დაწერილი. აი ეგეთი გათახცირებული კაცი თუ იქნებოდა მხატვარი, ვინ წარმოიდგენდა? თუ ვინმე ასეთი თვალით კითხულოს, მაგრამ ცუდადა საქმე. მაგრამ იცოდეთ, გენიოსები, ნორმალურები და კაი ტიპები არ არიან ხოლმე, არ ეძებოთ იქ კარგი ადამიანები. ნუ ეძებთ, არ ვერ იპოვით, იმიტომ რომ ისეთ საქმეს აკეთებს მწერალი. ისე გამოდის მისგან სიცოცხლე კახაბზე, შეუძლებელია მას კიდე ადგილი დარჩეს ჩვეულებრივი ადამიანობისთვის. ეს წარმოუდგენელია. ეგეთი კაი კაცებიც მინახავს მე, როგორც წესი, ძალიან კაი კაცი იყო, მაგალითად ახლა გვარებს და სახელებს არ ვიტყვი, რაც ადრე წამოცდენია, ისიც მეყოფა, ცოდვები ბევრი მაქვს ამ თვალზე, ყველას ნაცავი ყავს და ყველა სულ მგონია, რომ სმარტის გვერდით ერთხელად მეც დამხვდებიან, როგორც დახვდნენ ეს ქართულ მწერალს და ჟეჟეს კარგად, მეც მეკუთვნის ალბათ და არ ვიტყვი. მაგრამ ერთი კაი კაცი იყო, ძალიან კაი კაცი ყავდა მწერალი, ძალიან, აი ძალიან თბილი კაცი იყო. შვენიერი მწერალია. მაგრამ რომ ახსენდება რა კაი კაცი იყო, იმიტომ მე ხვდები რა აკლია მის ნაწარმოებს. მარილი არ არის, ციცაკა არ არის. ჩემი ცოლი პარიში რომ მიდის, აჯიკა მიაქვს, სერიოზული ადამიანია. იმიტომ იცის, რომ მოენატრება. იცის, მეგრელია და სწორად იცის. ფრანგები საკით რომ მოდიან ხანდახან ლურჯი ყველი მოაქვთ ხოლმე ყოველი შემთხვევისთვის. ერთხელ ფრანგების ელჩის ზარეულმა მითხრა, კაი ხალხი ხართ, მაგრამ ყველი არ გაქვთო. ნუ თქვა, მაგრამ ჩემთან სახლში არ თქვა, თვალებს ამოგთხრიან, ყველი როგორ არ გაქვს. მაგრამ ასე ამბობენ. ერთ სიტყვით იმის გვამინდა, რომ წერალი იძლევა სიცოცხლეს. ანუ ლიტერატურა იძლევა სიცოცხლეს. როგორ იძლევა სიცოცხლეს? ორ რამეს იძლევა: სხვისკენ გზას გიხსნით, ანუ სხვას ხსნით თქვენს წინაშე და თქვენში ბადებს ემპათიას, ანუ სხვისი გაგების უნარს. და მერე შეიძლება სიმპათიაც გაჩნდეს, მაგრამ ეგ უკვე თქვენზეა. თუ სტალინი ხარ, არ გაჩნდება, თუ კაეტასი ხარ, გაჩნდება. მაგრამ ის, რომ სხვისკენ, სხვის სამყაროს გიხსნის, ეს ფაქტია. და მეორე,
გიკრძალავს ყველაზე მთავარი უბედურების ჩადენას. შენი თავისუფლების ყველაზე უფრო არასწორ გამოყენებას. ანუ გიკრძალავს თავის მოკვლას. რითი გიკრძალავს, იცით? ციგნების სიყვარულით. ადამიანი თავს როგორ მოიკლავს, თუმცა ამდენი ციგნია წასაკითხი. თუ იგი შეჯდა ამ საქმეზე, როგორც ჭეშმარიტი ნარკომანი, ჩვენ ვიცით, რომ ამ საქმეს დასასრული არ აქვს. მამაჩემი კითხულობდა დილიდან, საღამოდე მე მახსოვს, რომ ეს კაცი ან განაჩენი გამოქონდა სასამართლოში, ან კითხულობდა. სხვა მომენტი მე არ მახსოვს. ჩემზე ამბობდა, მაგის ხელში მე წიგნი არ დამინახავსო. იმიტომ იმასთან შედარებით მე სადვიყავი ახლა ეგეთი. მოგოდ მამაჩემს ქონდა უნარი. რასაც აგრაფინა მიცემდა, ეს ჩვენი წიგნის მაღაზია იყო. ყველაფერს კითხულობდა, ყველა ენაზე. რაც იცოდა, ყველაფერს. აი, პარმენ ლორიასაც კითხულობდა და ერთ ჩვენია დღეს დავიჭირე, ჯოის კითხულობდა. ჯოისი პარმენ ლორია და ერთი მეზობელი იყო ჩვენი ლორკიფანიზე, ყველაფერს კითხულობდა. მე მასე არ შემიძლია. და მითხრა, შენ ბედნიერი ხარო, შენ გაგიჩდაო, საშუალებას არ იყო ჩემ დროს წიგნებიო და მე ახლა შემიძლია ახალგაზრდებს უთხრა, ქვენ უფრო ბედნიერები ხარ, სად იყო ჩვენ დროს წიგნები, ხალხო, წიგს რო ვიშოვდი, მთელი ამბავი იყო. წიგნი იშოვა და ჩემს მეზობელს, რომელიც ეკავშირის უფროსი იყო, ჰქონდა ბევრი წიგნი. და სუპერებში იყო ხოლმე. და მე მიმქონდა უბრალო წიგნები და იმ სუპერებში ვდებდი და ვიპარავდი. წავიკითხავდი, მე დავაბრუნებდი სუპერს. სანამ არ მამხილეს, იმიტომ რომ უცროსმა ძმამ კითხვა დაიწყო და დავიღუპე. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ დრო შეიცვალა ამ თვალსაჩინო და დრო კარგად შეიცვალა. ლიტერატურა ყველანაირი არის სასარგებლო, ყველანაირი. მე არ ვიტყოდი, რომ მე ვიცი რომელი ჟანრი რომელს ჯობია. ნაბოკოვმა ამხილა დოსტოევსკი დეტექტივებს წერდა და დაეწერა დეტექტივი. როგორ დოსტოევსკი ვიყო და მეც დავწერ დეტექტივი. რა პრობლემა იყო ნაბოკოვისთვის, არ ვიცი. რატომ არ უყვარდა დოსტოევსკი, ვერ გეტყვით, მაგრამ ფაქტია, რომ დიახ დოსტოევსკის უყვარდა ხოლმე ჩახუჭუჭებული ინტრიგები. ამის დიდოსტატი იყო. და დოსტოევსკისთან ჩვენ ვსწავლობთ, რა საშინელება ვართ ჩვენ. იქვე მეზობლად იმავე ლიტერატურაში, თუ გარგინდა გაიგორო საშინელება ხარ, შეგიძლია ნახო საშინელებას, როგორ ჩაიდენ და კაი კაცი როგორ იქნები. მაგალითად, რომელიმე ალექსეი კარენინი, რომელიც კაი კაცია და ამ კარგმა კაცმა ის საზიზღრობები ჩაიდინა, როგორიც საჭირო არ მიცა რა თავისუფლება, პრინციპში ნარკოტიკისკენ და სიკვდილისკენ წაიყვანა ანა კარენინა. მან მოკლა ბოლოს და ბოლოს. თუმცა კაი კაცი როა იქიდან ვიცი, რომ ანა კარენინას შვილი, რომელიც მისი არ იყო, ისე გაზარდა როგორც თავისი. იმიტომ რომ ტოლსტოის ეს ტაქტიკა ყველა კარგია. დოსტოევსკის ტაქტიკა ყველა ცუდია. და სიმართლე არც ერთი არ არის. თქვენ ხო იცით სამყარო როგორი არის. სიმართლე ის არის, რომ თქვენ კითხულობთ იმას, რომელიც იმ მომენტში მიგაჩნიათ სწორად. და მთელი რუსეთი ამტკიცებს, რომ ტოლსტოი ჯობია დოსტოევსკი, მთელი მსოფლიო ამტკიცებს, რომ არა ბატონო პირიქით. რატომ? რუსებს სიცოცხლე უნდა დღეს. არ უნდათ ეს დოსტოევსკი ძალიან კარგად იციან ვინ არის ახლოს მათ სიცოცხლესთან, მათ ცხოვრებასთან, რამდენი ანდრეი ბალკონსკი ყავთ ისტორიაში, ისიც იციან მშვენივრად. ერთიც არ დაებადათ მაგ წიგნის მერე. ერთი ანდრეი ბალკონსკი არ დაიბადა, ისეთი იდეალურია მაგას რა დაბადებდა. სამაგეროდ დოსტოევსკის გმირებით სავსეა დღევანდელი რუსეთი. პეტრე ვერხოვენსკი ყავთ პრეზიდენტად. სოფლიოში ალბათ ყველაზე ცუდი პერსონაჟი. ერთხელ ჩვენმა დიდმა მეგობარმა საქართველოს და ქართული კულტურის დიდმა მწერალმა უმბერტო ეკომ თქვა, დავწერ წიგნს და შევიყვან მასში ყველაზე საზიძღარ პერსონაჟს. და ჩაიფიქრა და დაარქვა მას სიმონე სიმონინი და აბრალა, რომ მაგან დაწერა ის ცნობილი ნაწარმოები, რომლის მიხედვით მოხდა მეორე მსოფლიო ომი და ჰოლოკოსტი და ყველა უბედურება, ანტიებრაული, ანუ ის ვითომ რო არსებობს წიგნი და მილიონიანი ტირაჟით რო გამოდის ხოლმე რუსეთში, ვითომ სიონის ბრძენთა, ასე ვთქვათ, ოქმები, ვინც დაწერა სინამდვილეში, ეს წიგნი დაგვიწერა, ქვია პრაღის სასაფლაო. საშინელი პერსონაჟია.
წავიკითხე მაგ გზნობით, რომ აბა მსოფლიოს ყველა საზღარი პერსონალს მოსწავლეთ, არ გამოადგება დოსტოევსკის საზღარ პერსონაჟ პიოტრ ვერხოვენსკის. რატომ იცით? სხვანაირი კაცი იყო, ეკო და ვერ გაიმეტა და აიღო და კულინარიული ტალანტი აჩუქა თავის პერსონაჟს და ისეთ საჭმელებს აკეთებს. სხვა თუ არაფერი მაგ წიგნიდან ერთ-ორ ისეთ რამეს ისწავლით, თან რეცეპტურა კი არ არის მარტო, დამზადების წესიც არის, ისეთი მსუნაგი იყო როგორც ჩანს ეკო. მინდა თავი მოუყარო იმას, რაც თქვი. პირველი, ლიტერატურა იძლევა უკვდავებას, ანუ ლიტერატურა გაძლევს შანსს იყოს ცოცხალი. ეს უკვდავება არის მარტივი, თქვენ თავს არ იკლოთ. ეს არ არის ის უკვდავება, თქვენ რომ ყველაზე მეტ ცოცხლობთ. ეს არის უკვდავება, რომ ამ ქვეყნიური სიცოცხლე არის თქვენთვის ძვირფასი. ამას გასწავლით გილგამეში, ამას გასწავლით მთელი მსოფლიო ლიტერატურა. თქვენ არ იკლავთ თავს. რატომ? რატომ უნდა მოიკლავთ თავი? იმიტომ რომ დაგემართება კრიზისი და თუ კაი მკითხველი ხარ, ეგ უკვე წაკითხული გაქვს. ყველა კრიზისი, რომელიც შეიძლება მოხდეს, მილიონჯერ არ წელი, ზოგიერთი მრავალი ვარი ვერსიით იქით-აქი და მამა მოგეკლა ბიძამ? არგი, შექსპირმა დიდი ხანია ეგ საკითხი გადაწყვიტა. თქვენ შური არ იძიოთ, იმიტომ რომ ჰამლეტმა უკვე დაამტკიცა, რომ შურიძიება აღარ არსებობს. ჯობია პატრულს მიმართოთ. ყოველ შემთხვევაში ჰამლეტი ნამდვილად გვასწავლის, რომ თვითნებობა მაგ საქმეში არ გამოგვადგება. ა თუ გვინდა რომ ყველა დაიხოცოს ჩვენი ჩათვლით, პრობლემა არ არის. თქვენ შეგვიძლია გავიმეოროთ. მაგრამ იცით, არცაც არ წავა ის ჰამლეტი. ჩაგიკაკუნებ ტვინში ყოველ წუთას გეტყვით, ასე კი არა ისეკენი, იმიტომ რომ იცით თქვენ პრეცედენტი. მთელი მსოფლიო სავსეა ამბებით. აი მაგალითად, ჩემს მიერ ნახსენები კუძე ამბობს და მე მესმის, რატო გაიქცა სამხრეთ აფრიკიდან, სამხრეთ აფრიკის ეროვნული განძი უწოდეს მას, სიამაყე, როცა ნობელის პრემია აიღო, ბუკერია აიღო, ყველა პრემია აიღო, რაც კი არსებობს. კუძე დიდ პატივისცემაში იყო თავის ქვეყანაში და იქ ქვეყნიდან გაიქცა. ახლა ავსტრალიის მოქალაქეა. და მე ვიცი რატო გაიქცა, იმიტომ რომ წაკითხული მაქვს მისი რომანი სირცხვილი. ამ რომანში ნათქვამია, რომ მთხრობელის ქალიშვილი შავკანიანმა ბიჭმა გააუპატიურა და არ არის საშუალება, რომ სამართალი ვნახოთ. იმიტომ რომ ის იმათი ქვეყანა. იმიტომ რომ იყო თეთრების აპარტეიდი და ჩაგრავდით შავებს, მოვიდნენ შავები და ჩაგრავენ თეთრებს. და მწერალი იმის მწერალია, რომ პოლიტკორექტულობა იმას თუ ითხოვს, რომ თქვათ, რომ არა ბატონო, შავები კარგად იქცევიან, ეს არ არის ეგეთი. ეგ ეუბნება სიცოცხლეს იცავს. და თეთრიც ისეთივე დასაცავია, როგორც შავი. და გითხრათ ეს სიმართლე. და იმისთვის, რომ უფრო კარგად მიხვდეთ, თუ ციგნიდან ვერ გაიგეთ, აგერ ბიოგრაფიიდან გაიგეთ, სხვა ქვეყანაში წავიდა. იმიტომ რომ მას აღარ შეუძლია ამის ყურება, რომ ეს უნდა მოვიწონოთ ახლა და უნდა ვთქვათ, რომ დემოკრატია მაგ ქვეყანაში. იქ მსოფლიო ჩემპიონატი ჩატარდა ფეხბურთში, აბსოლუტურად ყველა გუნდი გაძარცვეს. მე ორჯერ ვიყავი სამხრეთ აფრიკაში, ორჯერ გამძარცვეს. ერთხელ პოლიციის თვალწინ. და პოლიციებმა მითხრა, აბა რა გეგონაო? არაფერი არ მეგონა, ბრაზილიაში სამჯერ გამძარცვეს, მეთქი უთხარი ეგ. და ბრაზილიაში კიდე წავალ სამხრეთ აფრიკისგან განსხვავებით, იმიტომ კარნავალი მაინც იქნება. იქ ზულუსები რომ იმას ჭამენ, იმის მეტი ვერაფერი ვერ გავიგე. კაი ქვეყანა, მაგრამ ერთი რამ არ მომწონს. პარლამენტი, მთავრობა და სასამართლო აქვს სამ სხვადასხვა ქალაქში და ვიცი მაგელგან ვინც ისწავლა და არ იყოს სწორი და ერთი ქვეყანაა დამთხოვული და ყველაზე დარტყმული და მაინდამაინც იმათგან ვისწავლეთ ყველაზე ცუდი ამბები. რახან ყოფილი პარლამენტის დარბაზში ვართ, ბარემა მასაც მოგახსენთ. პირველი დასკვნა, წერლობა იძლევა უკვდავებას. მეორე დასკვნა, წერლობა გვხსნის სხვების მიმართ, სხვები იხსნებიან ჩვენს თვალწინ. გინდა ადამიანი გაიგო, იკითხე წიგნი. გინდა შენი თავი გაიგო, წადი მონასტერში. კი ბატონო, არავინ არ გიშლის საკუთარი თავის გაგებას, ჩაუღრმავდი შენ თავს, მაგ დროს კითხვა სასარგებლო არ არის. სასარგებლო არის მედიტაცია და სხვა რამეები. არსებობს ალბათ კაი რამეებიც. მე ვფიქრობ, რომ დროა გვესმოდეს სინამდვილეში რა გვინდა. სამწუხაროდ ყოველთვის ასეთი საუბარი ხდება ისეთ აუდიტორიაში, სადაც ასახსნელი არაფერი არ არის. ანუ მე როცა ლაპარაკობ რომ კითხვა სასარგებლოა, მისმენს ხალხი, რომ იმას უჩემოდ იცის, იმიტომ რომ პრაქტიკაში აქვს დანერგილი. და ასე ხდება ხოლმე, ჩვენ ხდებით ერთმანეთს და ვამხნევებთ ერთმანეთს და მიყვარს ერთმანეთი და
მაგრამ ის მაინც ხო ვიცით, რომ დროს არ კარგავთ, როცა ციხს კითხულობთ. ახალგაზრდების მთავარი არგუმენტია, სად მცალია ციგნის წასაკითხატო. მოკაცრავად, მაგრამ თუ გაიგებ რა არის ეს ციგნის კითხვა, რომ ეს სიცოცხლეა, მაშინ ყველა წუთი, როცა არ კითხულობ, დაკარგულია. სწორად იცხოვრა მამაჩემმა, როცა კითხულობდა. სწორად ვცხოვრობ ჩვენ, როდესაც პოულობთ ამ დროს. მე სპეციალურად მოვიფიქრე ისეთი საქმიანობა, რომელიც მაიძულებს წიგნები ვიკითხო. გადაცემები მაქვს, მაგალითად, ახლა თუ არ წავიკითხე, ისე ხო ვერ ვილაპარაკებ, წიგნზე ახლა შეიძლება მაგისტრო სტატებიც არსებობენ რაღაცნაირად, მაგრამ მე ეგეთი არა ვარ ყოველ შემთხვევაში და მოვიფიქრე, პროფესიაც ისეთი მოვიფიქრე, რომელიც მაიძულებს ვიკითხო. და ხანდახან შემოვჩივლებ საკუთარ თავს, რომ იქნება რამე სხვა მექნა იქნება. მაგრამ აბა ამაზე უკეთეს რას ვიზამს. ერთხელ როდმა თქვა ესეთი კარგი კაცი იყო ჭკვიანი. რა არის მართვა? და ამით მინდა განმარტო საბოლოო ჯამში რაც ვილაპარაკე. მართვა არის ცხოვრება მოგთხოვოს ის, რაც შენ თვითონ გინდა. ანუ ისე უნდა წაიყვანო საქმე, რომ სხვები უნდა გეხვეწებოდნენ, რომ წაიკითხე რა წიგნი, წაიკითხე. იმიტომ ეს შენ ისედაც გინდა, იმიტომ სიცოცხლე გვინდა ძალიან ყველას. ეს არის აპრიორი ცნობილი. დიახ, ადამიანში არის თავისი აშენების და თავისი ნგრევის მექანიზმები, ეროსი და თანატოსი. ეროსს აღრმავებს წიგნის კითხვა. თანატოსს აღრმავებს მედიტაცია. თქვენი არჩევანია. თქვენი არჩევანია. თქვენ თუ მწერლები ხართ, მედიტაციას ვერ გადაურჩებით, იმიტომ სხვანაირად ვერ დაწერთ. ესე უბრალოდ წერენ მე ვეკლასელი გოგოები ესე ფურცებს გადაშლენ და პირდაპირ ნუგზარი იყო მაღალი ცისფერთვალება და გემის კაპიტანი. რაღაცნაირად. ნამდვილ ლიტერატურა ასე არის წერება, როგორც თქვით, შევთანხმდით უკვე სისხლით წერება. ამიტომ არასოდეს ასე ჩვენ შეხვედრებზე წერლები არ არიან ხოლმე და ეს სამართლიანია. იმიტომ რომ მაგათ ძალიან კარგად იციან და ჩვენ აქ ვერთობით და მაგათ ფაქტობრივად ვიყენებთ მათ როგორც მასალას, რომ ჩვენ ცოცხლები დავრჩეთ. მათ ჩვენ კაცი ჭამიები ვართ, მწერალ ჭამიები ვართ ჩვენ. წერლების სიცოცხლე მიგვაქვს და დიდხანს ცოცხლობთ. ამიტომ ჩემი სურვილი ეგ იქნება, იცოცხლეთ დიდხანს. ციგნი ხელიდან არავინ არ გაუშვას, ვიცით რომ ბრძოლის დროს იარაღია და ასე შემდეგ. ვიცით რომ ილია ჭავჭავაძემ თქვა რომ მის გარეშე თვალთახედვის ის არის მოკლია, საკმაოდ კარგი განმარტება და ახლა ვიცით ჰარვარდის უნივერსიტეტის საბოლოო დასკვნა რომ ვინც ციგნს კითხულობს, მეზობელს არ უყურებს ავი თვალით. გიყვარდეთ ერთმანეთი და იკითხეთ ციგნები. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.